აქ არის მერვე ნომერი პოლონელი ლუკაშ ბოგლიგა და ეს მარჯვენა მცველია, ხოლო მარცხნივ 77 ნომრი პიოტრ ტომასიკი დაიწყო თამაში. ლურჯი მაისურებით ბათუმის დინამოელებია, ხოლო ყვითლებით მეტოქე იაგელონიას გუნდი. ცენტრალური დაცვა იაგელონიასი არის ლეგიონერები ორივე. 16 ნომერია გუტიერი ტომელინი, რომელიც არის იტალიელი და 17 ნომერი ივან რუნიე ხორვატი. ნახევარდაცვა 4 ნახევარმცველი, 7 ნომრით უკრაინელი ხომჩენოვსკი, 4 ნომრით პოლონელი გორალსკი, 6 ნომრით გუნდის კაპიტანი უკრაინელი ტარას რომანჩუკი და მე-10 ნომრით ერთ-ერთი სახიფათო შემტევი, ეს არის ფიოდორ ჩერნიხი, ლიტველი ლეგიონერი. ასევე ლიტველია თავდამსხმელის უკანდგომი 9 ნომერი, ეს არის არვიდას ნოვიკოვასი და ცენტრალური თავდამსხმელი იაგელონიასი არის ირლანდიელი ლეგიონერი 196 სანტიმეტრის 18 ნომერი Cillian Sheridan. რაც შეეხება მსაჯებს, მსაჯთა ბრიგადა არის ბელგიიდან, მთავარი მსაჯი არის ერიკ ლამბრეხტსი, მას ეხმარებიან კარლ დე როკერი და ჯო დე ვერტი, მეოთხე მსაჯია ნათარ ვერბომენი. დაიწყო თამაში უკვე მეორე წუთია და ჩვენ ვხედავთ რომ ცდილობს ბათუმის დინამო შეტევის ორგანიზებას. ეხ სასიამოვნოა რომ მასმინძელთა ასე ნომინალური მასმინძლები არიან ბათუმელი დინამოელები, აი მათი შეტევებით დაიწყო თამაში, მათ გადაინაცვლეს მეტოქის ნახევარზე, დავანაკდნენ, ახლა კი ბურთი გადაეცათ პოლონელებს, მაგრამ ეს უკვე დასაწყისი ერთობ დამაიმედებელია, რომ შეიძლება ბათუმის დინამომ დაიპყროს მოედნის შუაგული და დავანაკდეს უფრო ახლოს მეტოქის საჯარიმოს მისადგომებთან, რაც გაადვილებს ჩვენ თავდამსხმელებს, რომ სახიფათო ფიერიშები შექმნან მეტოქის კართან. ახლა კი სტუმრები არიან საკუთარ ნახევარზე ჯეჯირობით, ისინი არც გადმოსულან დინამოელთა ნახევარზე, აი მოედნის ცენტრალურ ხაზთან ათამაშებენ ისინი ბურთს და აი მაგრამ კარგად თამაშობენ ჩვენი მცველები, მოიგერიეს ბურთი და კვლავ დინამოელები ფლობენ ბურთს. მორიგი შეტევა მასმინძლებისა ეს კავთარაძეა, რომელიც გაიჭრა მარჯვენა ფლანგიდან გაექცა ბურთი, თანამსაჯმა შენიშნა და აუც მოაწვიან სტუმრები იაგელონიას ფეხბურთელები. სანამ თქვენ ამ თამაშს უყურებთ, თვალხაზ დამეთანხმებით, ჩვენ ბევრი მასალა მოვიძიეთ იაგელონიას შესახებ და შეიძლება ვთქვათ იმ 5 ევროდან როგორც აღიარებენ ბათუმის დინამოს სამხედრო ბანაკი და თავად ფეხბურთელები, ერთ-ერთი უძლიერესი მეტოქე შეხვდა პოლონური იაგელონიას სახით ბათუმის დინამოს. აი პირველი ვითომ იქნებოდა სახებათო მომენტი. საიმედო იყო კვირკველია, მაგრამ კვირკველიამ გამოსtildeმა მცველმა კარგად ითამაშა, ჩაჭრეს გადაცემა და უჩი მოიგერია და ისიც არ ჩქარობენ, ალბათ თბილისთან განსხვავებით კარგი საფეხბურთო ამინდია რა მართლაც ქუთაისში. და მეტყობა გაუჭირდა არ იქნება მაღალი ტემპი, იმიტომ რომ სიცხეა და გაუფრთხილდებიან ესე იგი ფეხბურთელები მიუხედავად ის საღამოს 8 საათია, მაინც სიცხეა და ვერ მოვთხოვთ ფეხბურთელებს მაღალ ტემპში 90 წუთი ითამაშოს მთელი თამაში. აი ახლა ფრთხილად უნდა იყოს. დებიუტია მატჩის მაინც 4 წუთი დაიწყო. საფეხბურთო თუტებენ პოლონელი ფეხბურთელები, მაგრამ კარგად თამაშობენ, ხშირად არიან დინამოელი მცველები გამოიტანენ საკუთარი საჯარიმოდან, მაგრამ დროებით და მოდის ცენტრალურ ხაზთან ბურთს აკონტროლებენ პოლონელი ფეხბურთელები და ბოლოს მეკარესთან გადაწყვეტეს რომ ეთამაშათ, გადაწყვეტეს მას ბურთი. აი ახლა ისევ პოლონეთის დაცვა, ისევ იაგელონიას ნახევარი და ჭიდროთ პრესინგზე გადავიდნენ. კარგია სუხიაშვილი, კარგად თამაშობს. ჭიდრო თამაშობს. აქვეა გრიგალაშვილიც. და აი მომართამეჩვიდე ნომერი იგერიეს უმისამართოდ ბურთს და კვლავ მოიპოვა ბათუმმა ბურთს. მაგრამ მოიპოვა აუტის შემოწოდების უფლება. მატულობს მაყურებელი მატულობს ეს ბათუმელი გულშემატკივარია? ხო, მრავალრიცხოვანი არ არის, მაგრამ დიდი რაზმია წასული შავი ზღვის მეკობრეები, აი ბათუმის დინამოს ფან-კლუბის წევრები, რომლებმაც მოუწოდეს დღეს პირდაპირ საჯაროდ მოუწოდეს კომაგებს, რომ დაივიწყონ ყველა წარუმატებლობა ბათუმის დინამოსი და გავამხნევოთ დინამოელები და წერტილი უნდა დაისვას დინამოელთა წარუმატებლობას ლევანდელ საზღვრებში და მათ უნდათ მეკობრეებს და ჩვენი სურვილიც ესაა ჩემო მალხას და ვეთანხმებით მეკობრეებს რომ დაიწყოს აი ამ თამაშით ბათუმის დინამოს აღმასვლა როგორც ევროსარბიელზე ისე ეროვნულ ჩემპიონატში. აი თანამსაჯის აწეული უკეთ დააფიქსირა თამაშგერი მდგომარეობა. ჯერ მდორეთ აბალტემში მიმდინარეობს თამაში. გუნდს გააჩნია იმის პოტენციალი რომ მოუმატოს აშკარად, იმიტომ რომ ეს უკვე მეორე გასვლა ევროპის ლიგაზე ბათუმისთვის ბოლო 3 წლის განმავლობაში და მინდა ვთქვა ბატონ გოგი რომ წინა გათამაშებაში როცა ჩვენ პირველ რაუნდში გამოვეთიშეთ და კვიპროსის ომონიამ მინიმალური უპირატესობით დაგვამარცხა
შემდეგ ომონია შეხვდა აი ამ გუნდს ბიალისტოკის იაგელონიას და ისინიც მინიმალური უპირატესობით დაამარცხა ომონიამ. ანუ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ომონია რაღაც განსაკუთრებული ისეთი ევროპული წარმატებით არ გამოირჩევა, მას სულ რაღაც ერთი ბარიერი აქვს დაძლეული ევროპის ტურნირებზე და მესამეჯერ თუ მეოთხეჯერ მონაწილეობს, ძალიან ცოტა თამაშები აქვს ჩატარებული და თუ კი ბათუმის დინამო მოახერხა მაგალითად ზესტაფონში 2 წლის წინ ომონია დაამარცხა 1-0, მართალია ჩვენ შემდგომ გამეორებით შეხვედრა კვიპროსში 2-0 წავაგეთ. იაგელონია ვერ დაამარცხა ომონია, საერთოდ გოლიც ვერ გაუტანა. სახში ფრედ ეთამაშა 0-0, კვიპროსში 1-0 დამარცხდა და გამოეთიშა ასპარეზობა გააგრძელა კვიპროსის ომონიამ. ანუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ კი რა თქმა უნდა პოლონეთის ჩემპიონატი ძალიან მაღლა დგას ჩვენს ეროვნულ პირველობასთან შედარებით. მაგრამ ამ გუნდს ჯერჯერობით ევროპული წარმატებებისათვის, ესეთი მნიშვნელოვანი წარმატებებისათვის არ მიუღწევს. შევახსენოთ მაყურებლებს შემომალხას, რომ იაგელონიას მუზეუმში 200 თასი. ეს მოპოვებულია 2010 წელს, ეს არის პოლონეთის თასი და სუპერ თასი. ასე რომ ვერ დაიკვეხეს ეს ისევე როგორც ბათუმის დინამო, არც იაგელონია არ ყოფილა პოლონეთის ჩემპიონი არასოდეს. არა, არ ყოფილა არასოდეს. ყველაზე ახლოს გასულ სეზონში იყო. სულ მცირედი და ისე ჩემპიონობამდე რომ ვთქვათ ასე, რომ გახდა ვიცე-ჩემპიონი. საჯარიმო ძალიან სახიფათო. კედელი იგერიებს მოიგერია ეს გუნდი. მაგრამ გზელდება იაგელონიას ერიჩები. კვლავ აუტი. ხიზლათ უნდა იყვნენ დინამოელები დაცვაში, იმიტომ რომ გააგრძელდნენ ბოლო წუთებში პოლონელი ფეხბურთელები, მაგრამ გადავრჩით თავისუფალი დარტყმა კარიდან ტიმოფეევი შემოიტანს. ტიმოფეევი ახლა შეიყვანს ბურს თამაში. არჩქარობს გამოსტელი მეკარე. დიდად გვეიმედება მისი უკრაინელი ლეგიონერია, კარგი მეკარია, კარგი მონაცემების. მიუძღვის წვლილი იმაში, რომ ბათუმი გავიდა ევროპის ტურნირზე, მესამე ადგილი, რომელიც მოიპოვა ბათუმმა გასულ გარდამავალ ჩემპიონატში, აქ ტიმოფეევის დიდი წვლილია. გასაკვირველია. მან კარგად ითამაშა, როგორც ქუთაისის ტორპედოსთან, ასევე აი კარგად გამოვიდა ხლა კარიდან, მაგრამ თუმცა კიდევ კარგი ცარიელი იყო კარი, მაგრამ ძლიერი დარტყმა არ გამოვიდა. სოტარისკიანად ითამაშა და არ იყო მე მგონი საჭირო ასეთი. აი კონჩეტევა. მიგალაშვილი ბურთით ვერ შეინარჩუნა ბურთი. ჩაჭრეს ეს გადაცემა. ძოლა ბურთისათვის. მოედნის ცენტრში. შეიძლება ითქვას, მაგრამ აი 7-8 წუთი მიიწურა. აი დაზვერვის ხასიათს აწარმოებს, უფრო თამაში ფრთხილობენ მეტოქეები, აშკარად ფრთხილობენ. ტრასაკურველი არც გუნდს არ უნდა გარისკო, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ მაინც დინამომ უნდა გარისკოს, იმიტომ რომ საკუთარი მოედანია, მაყურებელია, ურთულესი გასვლა ერთ-ერთი კვირის შემდეგ სტუმრად პოლონეთში და ამიტომ საჭიროა რომ დავიბეოთ შედეგიანი, შესასურველი შედეგი საკუთარ მოედანზე, ასე რომ გულახდილად რო თქვა მართალია პოლონელთან თავმოწონა განაცხადა ასე რიხიანად რომ მოსაგებად ვარ ჩამოსული საქართველოსიო, მაგრამ აი მეც არ გვეპარება რომ საყებო შედეგი სავსებით აწყობს სტუმრებს. გეთანხმები ბატონ გოგი, თან ის არის გასაკვირი, რომ იაგელონიამ ის მწვრთნელი, რომელმაც გუნდი გაიყვანა მეორე ადგილზე, გაუშვა გუნდიდან, ასე ვთქვათ, ის მწვრთნელი წავიდა სხვა კლუბში, კრაკოვში გადავიდა და მის ნაცვლად სულ რაღაც 2 კვირის წინ მოვიდა ეს ახალი მწვრთნელი, ერენიუშ მამროტი, რომელიც ადრე მუშაობდა მხოლოდ პოლონეთის პირველი ლიგის გუნდში და მას უმაღლესი ლიგის დონის გუნდიც არ ყავს. პოლონეთის გაწვრთნილი. და ეს ასე ვთქვათ, მისი პირველი თამაშია ოფიციალური ამ ახალ გუნდში და ასევე პირველი თამაშია ევროპულ არენაზე. შეგვიძლია ვთქვათ, რომ არც იაგელონიას ყავს ისეთი გამოცდილი მწვრთნელი, როგორც შეგვიძლია ვივარაუდოთ. ეს დებიუტია ამ მწვრთნელის ევროპულ არენაზე. თადაც როგორც ცნობილია ჩვენთვის მოლხას, ფინანსური კრიზისია გუნდშიო, უკვე ითქვა ეს დაიწერა პოლონურ პრესაში. ცოტა იყოს ეს გაუკვირვებას აქ ადგილი, ეს ასაკურვილია მოქმედებს გუნდის სრულყოფილად მომზადებაზე. აი ეს მომენტი უნდა გამოვიყენოს ბათუმის დინამო, მით უმეტეს რომ როგორც ჩვენ აღვნიშნე, ევრო ტურნირებზე ეს გუნდი წარუმატებლად თამაშობს. განსაკუთრებით სტუმრად. აი ესა ვერ დაიკვეხნეს და აი ეს უნდა გამოიყენოს ბათუმის დინამომ აუცილებლად. ნახოთ, გვაქვს ამის შანსი. მეათე წუთი მიდის, ჯერ ასე ვთქვათ, გახურება დავარქვათ კიდევ ერთხელ ამ პერიოდს. ეხლა თარხნიშვილი მოედნის ცენტრში ჯარიმას გაათამაშებს. სულ 2 ფეხბურთელია ჩვენს ნახევარზე. მეტოქის ნახევარზე არიან უმრავლესობა. მახარაძე. კარგი გრძელი პასი ვნახოთ, აბა, არა, ვერ შეცდა კვასოვი. არც მთლად ზუსტი იყო ეს გადაცემა და გამოსთილი
მეკარე კელემენი, სლოვაკი კელემენი, რომელმაც შემოიტანა ბურთი თამაში. შევახსენოთ მაყურებლებს შემოვანხას, რომ ორი ახალწეული ხავს ბათუმის დინამოზე, ბექა მახარაძე. კარგად ვიცით, რომ ის 2009-2012 წლებში თამაშობდა ბათუმის დინამოში, შემდეგ იყო თბილისის დინამო, 2006 წელს კი კვიპროსში გადავიდა და კვიპროსის სამ კლუბში ითამაშა. ასე რომ გამოცდილი მცველია და დიდად ეიმედებათ მისი ბათუმის დინამოს ხელმძღვანელობას, კლუბის ხელმძღვანელობას. და დახვარ მცველი ერგუჯა გრიგალაშვილი, რომელიც 2013 წელს ეროვნულ ნაკრებში ჩაატარა. შეგრამდენი შეხვედრა და 4 მატჩი ჩაატარა და იქ გამოცდილება აქვს. ახლა თავარი რომ და სხვათა შორის მატჩის წინ გრიგალაშვილი 27 წლის არის საკუთარ გამოცდილი. ნამდვილად საკუთარ გამოცდილია და სხვათა შორის პრობლემა აღნიშნა, უკრაინელმა სპეციალისტმა აღნიშნა, რომ ესე იგი ძალიან აქო ბეკა მახარაძე ძალიან აქო სხვათა შორის და დიდი იმედება მისი, მაგრამ აღნიშნა, რომ ესე იგი გრიგალაშვილს კიდევ სასურველი ფორმამდე ცოტა უკლია და მაგრამ დიდი იმედი აქვს, რომ ეს გამოცდილი ფეხბურთელი მალე შევა სპორტულ ფორმაში და საკმაოდ სოლიდური ძალა იქნება ეროვნული ჩემპიონატის წარსულის თორთრეში ჩვენი გუნდისათვის. შონია ბურთი ცენტრში? აი შენახო მახარაძე? ისევ გაუბრუნა შონიას? პასიკა და არის თამაშგარი მდგომარეობა. აუც გასწრებს ბათუმი. მოიგერიონ ბურთი დიახ. ბათუმის მართლაც ძალიან დიდი შენაძენია. ნამდვილად ერთ-ერთი გამოცდილი ფეხბურთელი უნდა. შევიდა საჯარიმოში. მომენტია, მაგრამ რა. სამწუხაროდ არაზუსტია გადაცემა, მაგრამ აქვე მოხსნაზე კარგია თარხნიშვილი. შეგაბებით პირველი მეტაკლებად რაღაც სახებათო მომენტებს გავსებოდა. მე-12 წუთი შეგვიძლია თქვა, რომ 12 წუთი შეიქმნა. სტუმრების კართან. თუმცა ეხა ისინიც გადმოვიდნენ ჩვენს ნახევარზე, აი ხედავთ რომ ბათუმის დინამოს საჯარიმოსთან უკვე 3 ფეხბურთელია იაგელონიასი და ყურადღებით თამაშია დაცვაში საჭირო აუცილებლად. დასაკვირველია, აი კარგი სუფთა თამაში არიან ბათუმელი მცველები მოიგერიეს ბურთი და ახლა საკუთარი ნახევარზე გადავიდნენ უკვე ნახევარზე, მაგრამ რადგინდა არაზუსტი პასი, აუტი, დაიკარგა ბურთი. ვერ შევინარჩუნეთ, ბურთი ვერ შევინარჩუნეთ. ეს არის ერთ-ერთი სუსტი წერტილი ბათუმის დინამოს, აუცილებლად უნდა შევეცადოთ თითოეული მოპოვებული ბურთი შევინარჩუნოთ, რაც შეიძლება დიდხანს. სხვაგვარად იქნება ძალიან რთული. სწორად აღნიშნეთ, ბატონო გოგი, გამეორებითი თამაში 6 ივლისს იქნება, ის გაიმართება უკვე პოლონეთში, ბიალისტოკის სტადიონზე, ძალიან კარგი სტადიონი მქონია იაგელონიას, 22,000-იანი, დაახლოებით 10-12,000 მაყურებელი დადის პოლონეთის ჩემპიონატში ამ სტადიონზე, ასე რომ გულშემატკივარი მათ ეყოლებათ აუცილებლად და როგორც დღეს მივიღეთ ინფორმაცია, ჩვენ ვცდილობთ ეს გამეორებითი მატჩიც ვაჩვენოთ, მიმდინარეობს მოლაპარაკება და შეიძლება პოლონეთიდან რეპორტაჟი იაგელონიასა ბათუმის დინამოს შორის აჭარის ტელევიზია მოახერხოს და პირდაპირ ეთერში შესთავაზოს ტელემაყურებელს. ჩვენ გვაინტერესებდა მახას ძირითად შემადგენლობაში დააყენებდა თორაფროლოვი მარცვალაძეს, მაგრამ ეთყობანტობა გაითვალისწინა მისი ჯერჯერობით არასასურველი სპორტული ფორმა და განაცხადში შეიყო. კი, სათადარიგოს კამზე არის, სათადარიგოებზეც თქვა ორიოდე სიტყვა, ბატონ გოგი, კარგია შევახსენეთ. ახლა გააფორმა კონტრაქტი და სხვა მის ინტერვიუ იყო დღეს სხვათა შორის, რომ ჩემპიონატ ტურნირებზე დაეხმარება მარტო რჩება და ითამაშებს ბათუმის დინამოში. ახლა ძალიან გამოცდილია ოთარი 33 წლის ხდება, ერთ-ერთი ყველაზე გამოცდილი ქართველი თავდამსხმელია, რომელიც დიდი ხნის განმავლობაში როგორც რუსეთში, ასევე თქვა ყაზახეთში და უკრაინაში თამაშობდა. მას დიდი გამოცდილება აქვს. სათადარიგოები ბათუმის დინამოს, ესე სათადარიგო მეკარე პირველი ნომერი რომანტაკიძე, ერთი წამით საფრთხე ჩაწოდება. ეს ტანმაღალი შერიდანი, ირლანდიელი, რომელიც გამოვიდა საჯარიმოდან ახლა, თუმცა იაგელონია ისე ბურთით. დიდი ძალები დაიხია ბათუმმა უკან, აი ჩვენ ხედავთ ყველანი საკუთარ ნახევარზე არიან. იმიტომ რომ აიძულა მეტოქემ და ისინიც დიდი ძალებით გვიტევენ აშკარად. ყურადღებაა საჭირო. გადოთ 11 მეტრიანი. ეს არის ძალიან ცუდი რამ, რაც მატჩის დებიუტით ახლა ჩვენ დავინახეთ. ეს უკვე აპროტესტებენ, რა თქმა უნდა, აპროტესტებენ შონიაც მივიდა, ბექა მახარაძეც მივიდა მსაჯთან. ხედავთ გამეორებაზე. ხედავთ. ნახოთ. ალბათ იყო. იყო კონტაქტი იყო დამდვილად. შეეხო ფეხში. ეს იყო მეგონი ხაფარაძე, ვაფშტები და ტანმაღალი შერიდანი, რომელიც არის 9 ნომერი
18 ნომერი იაგელონიაში უკაცრავად. ეგება უკრაინელმა მეგარემ გვიხსნას. ნახოთ. შერიდანი დაარტყამს 11 მეტრიანს, მე-15 წუთი მიილია. სამწუხაროდ გიელმა საჯმა 11 მეტრიანი დანიშნა ბათუმის დინამოს კარში. ნახოთ იმოფეები როგორ გამოიჩენს თავს. გამორბენი. აიღო ტიმოფეებმა. ყოჩა განატოვე ტიმოფეებს. ყოჩა ნამდვილად 11 მეტრიანი აიღო. ევროპის თასზე. აი თქვენ ხედავთ მუზეუმი ბათუმის გულშემატკივრებს. ძალიან მაგარი ბიჭი. ეს ერთგვარი სტიმული უნდა იყოს ჩვენი ბათუმის დინამოსათვის. 11 მეტრიანი აღება. თან კარგი დარწმუნებული იყო დაბალ. ნამდვილად კარგი იყო ჩვენ განმეორებით გვიჩვენებენ ამ მომენტს. უხურია, რატომ იაგელონიას შეტევები არაზუსტი დარტყმა, ეხლა შეგვიძლია ამოვისუნთქოთ. ნამდვილად ნახოთ როგორ შეიყვანს ბურთს თამაში. შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი ამ ეპიზოდის აშკარა გმირია. გამოიცნო დარტყმის კუთხე. ძაბალი ბურთი მარცხენათი დარტყმული. აიღო ანატოლი ტიმოფეევმა. ფსიქოლოგიური თვალსაზრისით ეს უკვე დადებითად უნდა იმოქმედოს ბათუმის დინამოზე, ფეხბურთელებზე ამ ფაქტორმა და საჭიროა უფრო მეტი დრო გავატაროთ მეტოქის ნახევარზე. შეეცადოს უნდა ეხა ბათუმის დინამოს თამაშის გამოფხიზლების სიგნალი უნდა იყოს აუცილებლად, რომ გუნდი გამოფხიზდეს უფრო მეტი მობილიზებაა საჭირო და უფრო მეტი ყურადღება, იმიტომ რომ ეხლა საჭიროა უფრო მეტი რისკიანი თამაში მალხას, იმიტომ რომ არ გვაწყობს ჩვენ უკვე ის ცდა, როდის დაუშვებს მეტოქეს შეცდომას, რომ ეს გამოვიყენოთ. გეთანხმები ბატონო გოგი. ნახევარ-დაცვა უნდა გააქტიურდეს აუცილებლად. ნახევარ-დაცვა პირველ რიგში ველოდები ქავთარაძესგან, შონიასგან და თევდორაძესგან აქტიურობს. აი იმიტომ რომ პირველი 16 წუთის განმავლობაში, 17 განმავლობაში მათ დაიფხრეს მოედი შვაგული და აქტიურობს უფრო პოლონეთის ნახევარ-დაცვა. აი გრიგალაშვილი ახლა ბურთით. არა დაკარგა ბურთი ძალიან. შეცდომა დაუშვა. იბრძოლოს უნდა ეხლა ბოლომდე არ მისცეს საშუალება. თევდორაძეა ეს. კიდევ კარგი პასი არ გამოვიდა ზუსტად. ძალიან რისკიანი პასი იყო ეხა საკუთარ საჯარიმოში, მაგრამ მოახერხა ბათუმის დინამო. ცოტათი გაგვიმართლა, ისევ არაზუსტი გადაცემა, მაგრამ ისევ გაგვიმართლა, აქ თარხნიშვილია ბურთით და არაზუსტი გადაცემა. ბოლოს რა ტექნიკური წყვილის კასკადი, მეტი არაფერი შეიძლება უწოდოთ. ხედავთ რომ ბათუმის დინამო ჯერჯერობით ვერ ალაგებს თამაშს. ეს არ არის ის, რასაც ჩვენ შეჩვეული ვართ, რაც ანახი გვაქვს აქ. სამწუხაროდ კომბინაცია ვერ კეთდება. ნუ რასიზა მალხას ეროვნული ჩემპიონატის სცენი ასე უცებ არ აღმოიფხვრება. დროუდა. გეთანხმება ბატონო გოგი, შემთხვევით არ არის რომ მერვე ადგილზე ვართ ადგუნდიან ჩემპიონატში. მერვე ადგილზეა ბათუმის დინამო და ერთ-ერთი აუთსაიდერია წლევანდელი გათამაშების. კარგი პასი უნდა იყოს, არ არის თამაშგარე. და რა არ იყო თამაშგარე. კარგი მომენტი ვერ გამოვიყენეთ. აშკარად კარგი მომენტი ვერ გამოვიყენეთ. ეხლა შეგვეძლო უკეთესად თამაში ამ ეპიზოდში. ეს გრიგალაშვილი იყო. არა, აწეული იყო თამაშმა. და დააფიქსირა თამაშგარე მდგომარეობა. ასე რომ ბურთი როგორც სულიყო არ ჩაითვლებოდა. თამაშგარე იყო ბატონო. ისევ მოედის ცენტრი. იძაბება ნელ-ნელა თამაში უკვე დაიძაბა 11 მეტრიანის დაირწყა აიღო ბათუმელთა მეკარემ და ეხლა ხედავთ უკვე მორიგ შეტევას ამზადებს იაგელონია. მარჯვენა ფლანგიდან უტევენ პოლონელები. აუძე გადააგდებინა კვირკველია ბურთი. ეს თუ არ ვწდები მე-9 ნომერი ნოვიკოვასი იყო პოლონელთა გუნდის. აი ხედავთ რომ საჯარიმოში უკვე 4 ფეხბურთელია მოწინააღმდეგის და ასევე არიან საჯარიმოსთან ახლოს. მათი განცხადებებიც იყო აშკარა თამაშის წინ რომ ჩვენ ჩამოვედით მოსაგებად და აუცილებლად უნდა მოვიგოთ ეს თამაში ამას. ძალიან ოპტიმისტური განცხადებებს აკეთებდნენ ისინი და აი ამის საპირისპიროდ ვალდებულია ბათუმის დინამო რომ მაქსიმუმი გააკეთოს თავის შესაძლებლობის დღევანდელ შეხვედრაში. უიცია და ხა პოლონელებმა დონეც არის საქართველოს ჩემპიონატი, ჩვენაც ვიცით კარგად რომ უკან მიდის ფაქტობრივად ეროვნული ჩემპიონატის დონე
პოლონელები 20-ში არიან, ჩვენ სადღაც 40 უკან ვართ უკვე. ევროპის თასებზე გამოსული თამაშების მიხედვით რეიტინგი უკვე სადღაც ლატვიასა და ესტონეთის დონეზე გვაქვს და ეხლა პოლონელებმაც იციან რომ ახლა როგორც თქვენ ბრძანეთ ექსტრა კლასის ჩემპიონატი მაგაცრების მაღალია ვიდრე საქართველოს ჩემპიონატი რაზეა საუბარი როგორც უნდა ვიძახოთ რომ მათ არ აქვს წარმატებები ევროტურნირებში რაღაცა მაგრამ გამოცდილება პოლონური ფეხბურთი ცნობილია და ყველა ფეხბურთის მოყვარულთათვის მით უმეტეს ერთ-ერთი წარმომადგენელია კუთხური მოიპოვეთ პირველი კუთხური მას ეს ბათუმის დინამო მოაწვის ამ კუთხურს აი ყოველი სტანდარტული მდგომარეობა არის საფეხბურთო ეს უნდა გამოიყენოს აი ახლა უნდა ვნახოთ რამდენი ფეხბურთელი ყავს დინამოს მეტოქის საჯარიმოში საჭიროა რისკის გაწევა თემდორაძეა მურთი მოაწვის კუთხურს 4 ფეხბურთელია ნუ კარგი ცოტათი მეტი რო იყოს უკეთესი იქნება მეხუთე დაემატა კარგია დაბალი საწოდება იყო ეს ტრაფიკოში ღებულობთ ეხლა კონტო შეტევა მაგრამ ახლა ყვითელ ბარათს მიცემს ალბათ მსაჯი მე მგონი გრიგალაშვილს კი აი როგორ ხედავთ გრიგალაშვილი ვიგზენი რომ საჯი დაჟი და უეჭველად ეგუჯა ვერ დაეწია მას მე წეგან აღნიშნეთ რომ მას არ არის სასურველი სპორტულ ფორმაში აი გამოჩნდა შედეგი ფორმაში შესასვლელად კიდე დრო ჭირდება რასაკურველი აი ეთყობა წონაშიც მეტია ეთყობა ნუ უკვე სამართლიანად თუ ჩვენა ყვითელი ბარათი უკვე ნამდვილად თან შეტევის სხვა გზა არ დარჩენდა გრიგალაშვილი გზამცემდა რომ გადიოდა ძალიან საფეხბურთოდ გადიოდა ჩაიშალა დარღვეული პოლონელი ფორვარდი და ვღებულობთ ახლა მორიგ შეტევას უკვე ბათუმელთა კართან 22 წუთია იაგელონია მოაწვის ყურადღება არის ახლა საჭირო ეს ისევ ნოვიკოვასი ჩვენ ხედავთ რომ სტანდარტულებზე ეს ლიტველი ფეხბურთელია ტიმოფევი გამოვიდა მშვიდად დაეუფლა ბურთს და ახლა შეიყვანს თამაში ხელით შეიყვანა მაგრამ არაზუსტად ძალიან შორს აპირებდა გადაგდებას მეტოქის ნახევარზე აპირებდა ხელით ბურთის გაგზავნას კლუბ პოლონელები დინამოელთან ნახევარზე ეს სამწუხაროდ ეს ელემენტარული წესები რასაც ქვია შეტევის დაწყება ამაში გვიჭირს ყველაზე მეტად ბევრია ტექნიკური წენი არს პოლონელები ახლა ქავთარაძეა ისევ დაკარგა აშკარად იგზნობა ტექნიკური წენი მახსოვს აშკარად იგზნობა ან კიდევ ერთხელ აღვნიშნოთ რომ ეს არ არის ბათუმის დინამოს მშობლიური სტადიონი ჩვენ თამაშობთ კეთილინებით და მეგობრულად ქუთაისის ტორპედომ დაგვითმო საერთოდ პირველი მატჩი პოლონეთში უნდა ყოფილიყო მაგრამ ვინაიდან ტორპედოც თამაშობს ევროპაზე და მას განმეორებითი უწევს 6 ივლისს აქედან გამომდინარე პირველი ითამაშა ბათუმმა დღეს სახლში და ჩვენ ახლა ტორპედო ქუთაისის სტადიონზე ვართ რამაშენგელია სტადიონზე და აი აქ ამ სტადიონზე მას მისძლობს ბათუმის დინამო პოლონეთის გუნდს. სამწუხაროდ კიდევ ერთხელ აღვნიშნოთ, რომ გუნდი გადის ევროპაზე, მაგრამ უსტადიონობის გამო უწევს სხვადასხვა კუთხეებში თამაშების ჩატარება. 2 წლის წინ იყო ზესტაფონი, დღეს არის ქუთაისი. ასე იქნება სანამ სტადიონი არ აშენდება. სხვადასხვა როგორც დაანონსეს და ებოდემის ჩვენ გაწყობილი რამდენიმე დღის წინ აჭარის მთავრობის ხელმძღვანელები ქალაქის მერი იყვნენ ანგისის სტადიონზე, რომელიც ბაზა იქნება, მათ დაათვალიერეს და სტრაფიტებით ვიცით, რომ სტრაფიტებით მიდის შენებლობა. და დეკემბრის ბოლოს აი საფეხბურთო მომენტი ისე პოლონელები ბურთთან ყურადღება დაცვაში პირველი ამ ჭიდროს კარგად ჩამოიქცა კარგად, მაგრამ კუთხური, ალი? მეორე კუთხური და ახლა უკვე პირველად ატყვიან კუთხურს ნომრები. და როგორც განაცხადა აჭარის მთავრობამ და ხელმძღვანელობამ, რომ ჩაბარდება დეკემბერში წლის ბოლოს უკვე ეს ბაზა, მაგრამ ეს იქნება მხოლოდ ბაზა, რომელიც მხოლოდ ევროპულ ჩემპიონატს უმასპინძლებს, იქით ჩატარდება ეროვნული ჩემპიონატი, მაგითაც არ შეგვიძლია უფლება ჩვენ ევროტურნირის მატჩებზე უმასპინძლებს მეტოქებს. შეგვიძლია ჩვენი სტადიონი, ჩვენი სტაბილური სტადიონი, რომელიც დააკმაყოფილებს ევროსტანდარტებს. საფეხბურთო მდგომარეობა დარტყმაკარიდან არაზუსტი იყო ეს იყო რომანჩუკი იყო გუნდის კაპიტანი საიდან აცილა ვერ დაარტყა ფლა ტექნიკურად და როგორი ხელსაყრელი მომენტი ყოდა ვერ შეუშალა ფარტენაძემ ვერ შეუშალა საერთოდ დაასწრობან ფარტენაძეს ეხლა არ აქვს გამოცდილება ჯერჯერობით მირზას ევროპაზე თამაშის გადავრჩით ასე ვთქვათ აშკარად გადავრჩით ისევ 0-0-ია ტაბლოზე
25 წუთი მთავრდება, ტიმოფეევმა შემოიტანა ბურთი. ვინც გვიან შემოუერთდა ჩვენ რეპორტაჟს შევახსენოთ რომ ტიმოფეევა გვიხსნა ბათუმის დინამო მან მოიგებია 12 წუთი აიღო 11 მეტრიანი. და კარგად შესრულებული 11 მეტრიანი, რომელიც აი ამ ფეხბურთელმა შერიდანმა დაურტყა. სხვადასხვა მალხას არაფერი ხდება საერთოდ დაძაბული ვითარება არ არის მოედანზე შევახსენოთ ჩვენ როგორც ხონ ტელემაყურებელს რომ აი ქართულ კლუბებს ევროსარგერზე პონდორ გუნდებთან აშკარად უჭირს თამაში. აი პირდაპირ კატასტროფული ბალანსია. აი შევახსენოთ აი თუ 10 თამაშია ჩატარებული ქართული კლუბებსა და პონდორ გუნდებს შორის და მხოლოდ 2 მოგება, არც ერთი ფრე და 8 წაგება. ბურთების შეფარდებაც როგორი კატასტროფულია 9-29-დან. და მინდა რომ ეს ტრადიცია ჩვენს ყველას გსურს, ჩვენი სურვილია რომ დაარღვიოს ბათუმის დინამომ დღეს ეს ტრადიცია და რაღაც შეიტანოს რა კოლექტივები ამ უარყოფით ბალანსში. კი, ძალიან რთული და უხერხული მეტოქეებია ჩვენთვის პოლონური გუნდები. მოგეხსენებათ ევროპული ეროვნული ჩემპიონატიდან გასული გუნდები ვერ დაიკვეხნიან დიდი წარმატებით. ერთადერთი რაც ჩვენ დამოუკიდებელი ქართული ფეხბურთის გასახსენებელი შეგვიძლია გავიხსენოთ არის ის რომ თბილისის დინამომ ვითამაშა ევროპის ლიგის ჯგუფურ ეტაპზე. ეს იყო 2004 წელს მაშინ გია გეგუჩაძის გია გეგუჩაძე იყო მწვდელი გუნდი რომელიც ახლა ახალგაზრდულ ნაკრებს ხვდის საქართველოს. ეს არის ყველაზე დიდი მიღწევა ჩვენი გუნდების. კუთხური დაინიშნა ვერ გუნდი რა? თუ კუთხურია კი. კუთხურია. აი კიდევ ერთი სტანდარტი. გრიგალაშვილი მოდის ჩასაწოდებლად თუ თელდორაძეა ნახოთ აბა ახლოდან. ოთხი ფეხბურთელია ბათუმის დინამო საჯარიმოში მეხუთე შემოვიდა. კარგი ჩაწოდება საჭირო. სახიფათო მომენტია. ვერავინ ვერ მოახერხა. შორის გაძვრა ბურთი, ქსელდება. კარგი სოხიაშვილი. ზუსტი პასი. ვერ მოახერხეს. მოიგერია იაგელონიამ. ედორაძე ბურთით. აცი თანაც ამაშგარეთ მდგომარეობაში. ძალიან სამწუხაროდ კვირკველი აღმოჩნდა თამაშგარეთ მდგომარეობაში ეს კუთხურს კვირკველი აწვდიდა და აი ხედავ ჩვენ რა სწრაფად გაითამაშეს იციან დაინახეს რა რომ კვირკველია იყო შეტევაში წასული ძალიან სწრაფი და ეს დააზღვია უკვე დაცვა თახნიშვილმა კარგად ითამაშა გამოსდილი ფეხბურთელია თორნიკე თახნიშვილი კი ბატონო საკურველია აი ნოვიკოვას ბოლომდე ისე რომ წესები არ დაურღვევია ისე სუფთად ეთამაშა ეთამაშა სუფთად მეტოქეს ნოვიკოვას ბოლომდე მიყვა და მოიგერიეთ აუჩში ძალიან სწრაფი კონჩეტევა ვნახეთ ახლა ბატონო ასაგურველი დაუკვირდი მარხა სისრაფეში ჯობნიან პოლონელები კი აშკარად არის ხვაობა რა მალე გადმოვიდნენ ჩვენს ნახევარს არა ბურთი დაიკარგა ბურთი დაწმა კარიდან ბურთი კარგი დაწმა კარიდან 7 ტიმოფეევი სხვათა შორის მალხას აი მატჩის წინა პრესკონფერენციაზე ფროლოვის ინტერვიუ წავიკითხეთ ჩვენ და ეს უკრაინელმა სპეციალისტმა არ დამალა ბათუმის დინამოში მის გუნდში არსებული ხარვეზეზე ილაპარაკა და აი რა თქვა ფროლოვმა ესე იგი საჭიროა ბართალია ხარვეზები გვაქვს საჭიროა შეტევებში სიმწვავეო უფრო მეტი ორგანიზებაო და დაცვიდან შეტევაში სწრაფად გადასვლა. აი ჩანს ყველაფერი რომ მართლა ეს მინუსი აი რაც ისაუბრა იმას ხედავთ იმ პრობლემებს. აი აშკარად ჩანს მოედანზე გამოსა რაც ახლა გამოსtildeმა უკრაინელმა სპეციალისტმა აღნიშნა და სხვათა შორის ის ახალი დანიშნულია ბათუმის დინამოში რა კი სულ რაღაც ერთი თვეა ჩაატარა ხო ერთი თვეა და ამიტომაც ამბობს რომ დრო ჭირდება ახალ წვეულების შეთამაშება დახვეწა კოლექტივების შეტანა გუნდის შემადგენლობაში ტაქტიკაში ამ ჭირდება რომ დასკვნითი 2 წრე ეროვნული ჩემპიონატის მაღალ დონეზე ჩავატარო და დაიბრუნოს წამყვანი პოზიციები ბათუმის დინამომ ის ვალდებულია ეს გააკეთოს როგორც არა მარტო როგორც გასული წლის ბრინჯაოს პრიზიორი საერთოდ როგორც ერთ-ერთი ტიტულოვანი და გამოჩენილი სახელოვანი გუნდი კლუბი ქართული აი ბრძოლობს ახლა კვასოვი თუმცა ვერ მოახერხა აქვეა ქავთარაძეც მაგრამ მოახერხეს პოლონელებმა და თავი დაუბრუნეს საკუთარ მეკარეს ბურთი თუ არ ჩავთვლით იმ 11 მეტრიანს რომელიც 100%-იანი საკუთარი მომენტია, აი არაფერი აი 30 წუთი დახვეწა საათი მიიწურა თამაშიდან, ჯერ არ შექმნილა არაფერი საფეხბურთო მომენტი არც ერთი გუნდის კართან, რეალურად საფეხბურთო. ხო და ეს პატარა მომენტი რომელიც ჰქონდა იაგელონიას კაპიტანს რომანში. შემდეგ იყო ოედი ცენტრალური ხაზი კლასტუმრები არიან ბურთთან, ისინი უფრო ხშირად სტუმრობენ დინამელთა ნახევარს. კი კლასში განსხვავება იგრძნობა რაზეა საუბარი. კლასში განსხვავება მეტოქე ფიზიკურად უკეთესად არის, უკეთეს ფორმაში არის.
თუმცა აი ახლა ჯარიმა ყვითელი ეკუთვნის თუ არა შეიძლება რომ მისცეს და მე მგონი აძლევს ყვითელს კი იმიტომ რომ შეტევა ჩაშალა კონჩეტევა ჩაშალა ყვითელ ბარათებში თანაბარია ყვითელ ბარათებში თუათები ეს იყო მე-6 ნომერი ნახევარმცველი გუნდის კრომანჩუკი კაპიტანი ეს არის გუნდის ნამდვილად ეკუთვნა დაიპირდა კონჩე პირდაპირ დაადგა მე მგონი მაღლაწეული ფეხიც იყო თან მის მხრიდან და მეტოქე გუნდის კაპიტანმაც მიიღო ყვითელი ჩვენი გუნდიდან გრიგალაშვილს აქვს ეხლა გრიგალაშვილმა მიაღებინა ორი გამოცდილი ფეხბურთელი არის დაჟილი დიახ აი მე-4 ნომერს უკაცრავად მე-4 ნომერ გორალსკის მიაღებინა ყვითელი გორალსკის მიიღო მე-4 ნომერმა მიიღო გორალსკი კი ბატონო ბურთის პრობას გიჩვენებს ოდავი უპირატესობა აქვს უპირატესობა პოლონეთს თუმცა დიდი არ არის მაგრამ დიდი არა მაგრამ მაინც აქვს და აშკარად იგრძნობა აი რო უყურებ ჩვენ ვადენებთ თამაში რომ მათი უპირატესობა ნამდვილად ბურთის კლუბის აქვს პოლონელებს ხო აი ნახოთ ახლა ბურთის ამოტანას რა სიზამე როგორ მოახერხებენ ბათუმელები კარგია მოახერხეს ბურთის ამოტანა არ არის თამაშგარე შეტევა გრძელდება მაგრამ რა ძალიან აი მართალია პროლოგი ბალხად სიმწვავე აკლია იერიშებში ბათუმის დინამოს საჭირო უფრო მეტი გაბედული თამაში უფრო რისკზე წასვლა გეთახმები ბატონო თუ გინდა რომ საკუთარ მოედანზე წარმატებას მიაღწიო ახარაძე ბურთით გააკეთა სუსტი პასი ვასოვი ჩამოვიდა თევდორაძე კარგად მოძრაობს მაგრამ ისევ თამაშგარი მგონია მე რამდენად ამას საჭიროა მიაქციო დინამოება ყურადღება თუ არ ვთები თევდორაძის გადაცემა იყო ოდნავ ძლიერიც იყო მაგრამ ფარტენაძე აღმოჩნდა თამაშგარეში აი აქედან არ ჩანდა ის არ ჩანდა კარგად დათილად რომ იყო თუ არა თამაშგარე მომარებაში მე მომეჩვენა რომ შემდეგ ბურთის გადაწოდების შემდეგ დაიძრა ჩვენი ფეხბურთელი წინ ეხა ყურადღება დაცვაში საჭირო გამოგვაქვს ბურთი ვერ მოიპოვა კვასოვმა თუმცა ბრიგაშვილი არცეთი ეხმარა თევდორაძეს შევინარჩუნოთ უნდა ბურთი აუცილებლად დავკარგეთ ისევ მე რამდენად თევდორაძე ჩავჭერით ეს გადაცემა შონია ბურთით კაპიტანი კარგად ვინარჩუნებს კლავდა დაიკარგა ბურთი საჭირო იყო პასის გაკეთება რა გადაცემა სასწრაფოდ კიდევ კარგი რომ სტუმრების წოდავენ ძალიან დიდხანს აქვს თევდორაძის ბურთი დაცვაში უმისამართოდ მოიშორა ბურთი მოვიტანეთ 33 წუთია ხედავთ რომ უჭირს ბათუმის დინამოს უჭირს გასაკვირველია უჭირს ის ყველა იერიშე ვერ ახერხებს მეტოქის ნახევარზე გადმოსვლას ეხა იაგელონია არის ბურთით 7 ათამაშებენ საკუთარ ნახევარზე გომაგობს გულშემატკივარი რა თქმა უნდა ჩვენს გუნდს პოლონელებიც არიან ჩამოსული წეგან ნახეთ ჩვენ აჩვენეს ბევრი არ არიან მაგრამ გულშემატკივრები ჩამოვიდნენ საკუთარი გუნდის საქომაგოდ აუტია ბათუმის დინამო მოაწვდის 34 წუთი მიდის სუხიაშვილი ძელი პასი მაგრამ არაზუსტი თუმცა ეხა გადასცეს უკვე ბურთი მოწინააღმდეგს სამწუხაროა იცით რა მალხას ბედის ირონია რომ აი ქართული საკლუბო ფეხბურთი როგორ კრიზისს განიცდის და მაინც ტიპური წარმომადგენელი რასაკვირველია ბათუმის დინამოცა ქართული ფეხბურთის და რეიტინგზე სასახულია და რატო იცი ამ ბედის ირონიით აი მინდა შევახსენო სტაჟიან ფეხბურთის მოყოლთვით ჩვენ ახლა უყურებთ ამ თამაშს ჩვენთან ერთად დადენებს თვალს რომ აი გასული 90-იან წლებში გასული საუკუნის 90-იან წლებში როცა ბათუმის დინამო ეთამაშებოდა ეითხოვეს ეთამაშებოდა სელტიკ მაშინ იაგელონია პოლონეთის ჩემპიონატის მეორე მესამე ლიგაში თამაშობდა აი რამე ხაზიგას როგორი განიცადა პროგრესი პოლონურ ფეხბურთმა და რა ჭირს დღეს ბათუმის დინამო ეროვნულ ჩემპიონატში ერთ-ერთი აუტსაიდერია და დღეს გვიჭირს ესე იგი თვითონ იაგონიასთან თამაში და სანატრილია მასთან გამარჯვება. მორიგის სახება თუ სტანდარტი ასე როცა 20 წლის წინ დარწმუნებული ვიქნებოდით არა რომ აუცილებლად დავამარცხებდით.
სულ რაღაც 20 წელი დამხელად როა იმისათვის რომ ამხელად ცვლილებები მოხდა. დაღმასვლა სახეზეა ბათუმის დინამოს დაღმასვლა. არ დამავიწყდება მალხას, ოდესაც ბათუმის დინამოს გლაზგოში ვიყავით და მე მიმყავდა რეპორტაჟი სელტიკთან მართალია ჩვენ წავაგეთ ის თამაში, მაგრამ იცით ესე იგი შოტლანდიელი სპეციალისტებისა და ესე თვითონ კრიტიკოსი ჟურნალისტების დიდი ხება დაისახურა, სხვათა შორის არ ელოდნენ ის თამაში. ეს სწორად ძალიან ისეთი გრანდ შოტლანდიური ფეხბურთის გრანდს როგორ ეთამაშა. აი სტაი რამდენი ვაკე ჩვენი მეკარე, როგორი შეცდომა დაუშვა. არა, თამაშგარე ითვალა ბურთი კიდევ კარგი, რომ გააუქმა საჯარის გოლი. განაცხადებული ბურთის დამატებაზე თამაშგარეში იყო ბურთის დამატებაზე იაგელონიას ფეხბურთელი, აი ნახოთ გამეორებაზე. კიდევ კარგი რომ თამაშგარეში იყო, მაგრამ აბესად გამოცილი მეკარეს ბურთი შეხედეთ. მაგრამ აი ეგ ხედავთ შერიდანი თამაშგარეშია. შერიდანი თამაშგარეშია, სწორად დაინახა საჯმა. აშკარა ჩანდა გამეორებიანად არ ჩათვალა ეს გოლი. სამართლიან აი ეს ბურთი აიღო თემოფეობა, მაგრამ შერიდანი თამაშგარეშია. ისევ 0-0-ია. კოჩა შერიდანი ისეა ისე უნდა ბურთის გატანა 11 მეტრიანი გაწოდებული 11 მეტრიანი შემდეგ უკვე კი განსაკუთრებით ის საფეხბურთო იქნება მეორე ტაიმში. განსაკუთრებით. ძალზე გამოცდილია და განსაკუთრებით საფეხბურთო იქნება საკუთარ მოედანზე ერთი კვირის შემდეგ. ერთი კვირის შემდეგ უკვე ძალიან ძიმე თამაში ელოდება ბათუმის დინამოს. ვნახოთ ჯერ პირველი მატჩის შედეგი, მისი ასე ვთქვათ. მე მაინც ველოდები ბატონო გოგი, რომ არ არის მე მგონი ბათუმის დინამო ასეთი სუსტი, რასაც ჩვენ ახლა პირველ ტაიმში ვხედავთ, რომ მეორე ტაიმში მე ვფიქრობ, რომ მოუმატებს. ალბათ ეს წვრთნელის გადაწყვეტილებაც არის, ძალებს ანაწილებს. ასეთი სუსტი ბათუმის დინამო არ უნდა იყოს. ალბათ ინახავს, ენერგიას ინახავს გუნდი. აი ახლა შეტევის აი ნახოთ ახლა იქნება შესვენება, სულ რაღაც 10 წუთში, 9 წუთში, იმედია გასახსენებში. არ გიპასით ახლა შესვენებაზე პროლოვი შეიტანს კორექტივებს, დამოძღვრავს მის ფეხბურთელებს და იმედი უნდა ვიქონიოთ. მეც თქვენ საშავიც ოპტიმისტი ვარ და ძალიან მსურვილია როგორც ყველა ბათუმის დინამოს ყველა გულშემატკივრის, რომ ბათუმის დინამომ უფრო აქტიურად ჩაატაროს მეორე ნახევარი და სასურველ შედეგს მიაღწიოს. რა თქმა უნდა, თან ჩვენ ნანახი გვაქვს ბატონო გოგი, გვახსოვს, რომ შეუძლია ბათუმის დინამოს შეტევით თამაში ევროპაზე. ამჯერად შონია ბურთით, კარგი გადაცემა, თუმცა მე მგონი შეაჩერა საჯმა თამაში, კი. დაშავდა პოლონელი ფეხბურთელი. ეს არის მეოთხე ნომერი, რომელმაც გაფრთხილება მიიღო მეტოქის. გორალსკი მიიღო ტრავმა. მაგრამ საშიში არაფერია, ის რა წამოდგომა, კი, ექიმის დახმარება არ დაჭირდა. და რა? სადაოთი შეიტანს ბურთს, დაგვიბრუნეს ფეირპლეის წესებით. იმოხვეები. კлау დაბალი ტემპია, 38 წუთი მიილია, ანგარიში 0-0-ია. დაცვაშია ბათუმის დინამო ჯერჯერობით, ბურთი დაცვაში აქვს. ეს კლიმატური პირობების ბრალიც ესეთი დაბალი, მივთევადი მიუხედავად იმისა, რომ უკვე გვიანი საღამოა, მაინც სიცხეა. ხო, თუმცა საღამოს უკვე 9 საათი ხდება და შეიძლება ცოტა რო აგვინდოს ქუთაისში. ითხოვდა ეხლა ჯარიმას ითხოვდა ბათუმელი ფეხბურთელი, არ გააჩერა საჯმა თამაში. საფეხბურთო თამაში იყო ეს. აუც ბათუმის დინამო მოაწვდის. აი ხედავთ, ქავთარაძე იყო ბურთით და ხელი თამაში, მაგრამ ალბათ საჯაც ათვალე რომ არ უთამაშია ხელი თო მოხდა. კი. ასე ჩათვალე. საჯებს ხალხს ვერ გავუგებ. ერთსოდა რა კარგი რაც წერდება შეკრება პირისპირ შეფერდეკარი. სუხიაშვილი. კარგი მომენტია. უთხური. ბოლოდ კუთხური. თითოეული აქტივობა უკვე არის, ასე ვთქვათ, აი საჭიროა სიმწავრის შეტანა და უკვე შეიძლება იქნება უკვე მომენტები და ალბათ იაგელონიაც ვერ გაუძლებს მაგრამ ეს ვფიქრობ, რომ მეორე ტაიმში მოუმატებენ აუცილებლად ბატონ გოგი, იმიტომ რომ ეს საშინელი მეორე ტაიმში დიდი ხანი არ მინახავს. სახელმწიფო შედეგი ფრე წაგების თორფასია უკვე და გამოარდნის თორფა არ უნდა, ამიტომ საჭიროა მხოლოდ მოგებაზე უნდა იყოს ორიენტირებული ბათუმის დინამო. თარხნიშვილი ბრძოლობს ალტენაძე. კარგია. ფლანგზე გადავიტანეთ. დამკვიდრდით. იყო ქავთარაძე. მონად ნახევარზე. კარგი პასი ქუსლი.
და რა ხდება ის საწოდება ვერ მოახერხა პარტენაძე ვერ მოახერხა მე მხოლოდ აუძლავჭერდები თუ კუთხური კარგი პასი იყო ძალიან ტექნიკური გადაცემა იყო თათარაძის აქვს ამის პოტენციალი პარტენაძე ვერ მოახერხა არა კუთხურია კუთხური კუთხური მოვაწოდეთ დამატებაზე ვერ მოხერხდა დამატება უშეშტო მოთამაშობენ ყურადღება პრესინგია საჭირო აი პრესინგის შედეგიც ბურთისთვის ისევ ბათუმის დინამოა ბურთთან უფრო მეტად არ უნდა დაიკარგოს ეს ბურთი აი სახიფათო არ არის თამაშგერე მდგომარეობა და აი სახიფათო მდგომარეობა კიდევ აიღო ტიმოფეევმა ეს ბურთი ყოჩახ ტიმოფეევს არ გადააწოთა ნოვიკოვასმა არ სუპერ მდგომარეობაში იყო ჩვენ დაბედათ ნოვიკოვასმა ცოტა იძუნწა ნამდვილად აი ნახეთ გამეორება აი ერთი პასი კაი ხანზელოდა შერიდანი ამ გადაცემაში მილანდიელი კიდევ კარგი გადავრჩით არ მისცა ნოვიკოვასმა და ტიმოფეევმა კიდევ ერთხელ იხსნა ფაქტიურად ერთ-ერთზე დარწმული ბურთი აიღო აი თუ პირველ ნახევარში ეს გამოყოვდი ეს არის ბათუმის დინამოს უკრაინელი ლეგიონერი ჩვენი მეკარე ტიმოფეევი წერდება თამაში წერდება ბელგიელი მსაჯი ძალიან იშვიათად უსწრებს აძლევს გუნდებს თამაშის საშუალებას და რა ეხლა მეორე აფხილებს სამწუხაროდ ეს არის თევდორაძე და მან უნდა უფრო მეტი რაიცოს ხუთელბარათებს მალხას მოგხსენება კარგად შენი ტექნიკური წუნი რომ არ ყოფნის ის ოსტატობა არ გაქვს ნახოთ გამეორებაზე ფეხბურთელს რა დააშავა ვაკომ აბა თუმცა გასაკვირი არაფერი არა აქიდა ხელი ჩაარტყა იდაყვი ჩაარტყა რაც თან აშკარად ხედავდა მსაჯი იქვე იდგა და ეს არ უნდა იქნება ეს გასაკვირი არა როდესაც გუში ჩვენ ვადენებდი თვალს მე და საინტერესო თამაში კონფედერაციაზე ყაზანში ჩილეს ნაკრებსა და პორტუგალიის გუნდს შორის ევროპის ჩემპიონის დამარცხებას ვიხილეთ ეუსებიოს და მისი გუნდის და 6 პორტუგალიელი ფეხბურთელი გააფრთხილა საჭმა ირანელმა არბიტრმა და ახლა გასაკვირია რომ ბელგიელმა საჭმა აქ ეს მეორე გაფრთხილება არის ბათუმის დინამოს ფეხბურთელების იაგელონიას ერთი გაფრთხილება აქვს სულ 3 ყვითელია პირველ ტაიმში აი მეორე კუთხურსაც ბიენ პოლონელები თუ არ ვცდები ეს მესამეა მე მგონი თუ მესამეა ამჯერად მარცხენა ფლანგიდან 53 წუთია ყურადღებით უნდა ვიყოთ აი ტაიმის ბოლოს არ დაუშვათ შეცდომა შევიდახოთ კარიბშრალად გამძლეა საჭმა თამაში გამოიტანეს ბათუმის დინამოელებმა თუმცა მართალია უმისამართოდ და ისევ აგრძელებს იაგელონია ისევ მაღალი ჩაწოდება მოახერხოს უნდა ბათუმმა ბურთი მოიპოვოს ძოლობს თახნიშვილი ვერ მოიპოვეს ჯარიმას გავდა მაგრამ რაღაც ბურთს სტუმრები ფლობენ არ შეაჩერა საჭმა ახლა კი გადააგდებენ ბურთი იმიტომ რომ სამედიცინო დახმარებას საჭიროებს ერთ-ერთი პოლონელი ფეხბურთელი საჭი ალბათ შეჩერდა თამაში შეჩერდა დაუმატებს ალბათ პირველ ტაიმის დროს შეჩერდა თამაში გაუნძრევლად წევს პოლონელი ფეხბურთელი ნახოთ აბა კიდევ ერთხელ არ იყო თამაშის წესების დარღვევა ორთაბრძოლა იყო ხაერში გამოვიდნენ ექიმები თან თავზე იკიდებს ხელს და წესით ვერ უნდა გააგრძელოს ეს თამაში ნახოთ შეიძლება იძულებითი ცვლილება მოახდინოს სტუმართა გუნდის ბანაკმა საბჭოთა შტაბმა ნახოთ პაუზა ეხა მატჩში 44 წუთია მოიწურა პირველი ტაიმისა საჭი ალბათ 2 წუთს უეჭველა დაამატებს თუ მეცარა ბახმაროს წყალს მიირთმევს პოლონელი ფეხბურთელი აი ბათუმის დინამოს გულშემატკივრები შავი ზღვის მეკობრეები ფან-კლუბის წევრები მათი ხურვალები ხადაჭერა და კომაგობა არ აკლია ბათუმის დინამოს მეტი რა ქნას ახლა გლადიატორებმა რა გააკეთოს ახლა კომაგობა
კი, არიან, ჩასულები არიან, აი ხედავთ. დარაზმულად წავიდნენ ლავაზას კაცემელია. სახელობის სტადიონზე ზიანო უჭერენ ხარ ბოლომდე ამხნევებენ საყვარელ გუნდს. შემოიტანეს ბურთი დაბრუნდა თამაში. დაუბრუნა ბათუმმა პონთა მეკარეს. ეს კელემენია. პონთა მეკარე ჩვენ არ გვინახავს პირველ ტაიმში თამაში. ფაქტურად არ გვინახია დიახ. ვერ მოახერხა ბათუმის დინამომ, ვერ გადაგზავნა ბურთი ისე კარში, რომ მეკარის მოქმედება გვენახა. დაამატა 1 წუთი. ხოლოდ 1 წუთი მეგონა მე წავატებდა მაინც, მაგრამ ეთყობა ისეთი სიცხეა და იქ რომ საჯმა შეიცოდა ფეხბურთელები. გეთახმებით სიცხეა ნამდვილად. ყურადღება საჭირო. ჩვენია ბურთი? კარგად ითამაშენ დაცვაში დინამოელია, არ უნდა დაიკარგოს. მოიშორე ბურთი. ნუ რა საჭიროა კიდევ კარგი საჯი. არა, დაჯარიმდნენ კვირკველიაზე, დაჯარიმდნენ კიდევ. აინახა საჯმა. აინახა. ის ადგომებთან არ შეიძლება ბურთის ზედმეტი ტარება. თან ეს გამოსულ კვირკველიას უნდა მოახერხოს. ტიმოფეევი შემოიტანს ბურთს. ამასობაში დაიწყო საჯის მიერ კონსოლიდირებული დრო 1 წუთი, 9 წუთი მიილია, სულ რაღაცა დარჩა 10 წამი და დამთავრდება პირველი ნახევარი. აი სული 60 საშუალება მიეცლებათ ფეხბურთელებს და ვიმედოვნებთ ჩვენ ოპტიმიზმით განვეწყოთ, რომ პროლოვი შეიტანს კორექტივებს დინამოსთან თამაში. ჩასვენა საჯმა. სხვა დინამოს ვიხილავთ. ესე მეორე იმედი ვიქონიათ აუცილებლად, რომ მეორე ტაიმი უკეთესი იქნება და მოახერხებენ განსაკუთრებით შეტევის ორგანიზებას. შევისვენოთ თვითფასო ტელემაყურებელ 10 წუთი და შემდეგ გავაგრძელოთ რეპორტაჟი. კიდევ ერთხელ ძირფასო გულშემატკივრებო მოგესალმებით. მეორე ტაიმს ვიწყებთ ქუთაისიდან, სადაც რამაშენგელიას სახელობის სტადიონზე ბათუმის დინამო მასპინძლობს პოლონეთის ბიალისტოკის იაგელონიას. პირველი ტაიმი დასრულდა 0-0. მეორე ტაიმი მალე დაიწყება. ბატონი გოგი ბურბანიძე და მე მახას ბოლქვაძე გავაგრძელებთ თქვენთან ერთად მეორე ტაიმის ყურებას დღევანდელი მატჩისა. რა შეიძლება ითქვას ხას პირველ ნახევრის შესახებ, ვისაც არ ქონია ბედნიერები აყურებია, მაგრამ შეიძლება თქვათ, ჩვენ გულშემატკივრები დავამშვიდოთ, რომ ბევრი არაფერი დაუკარგავთ. იყო დაბალტებში თამაში, იყო მეტნაკლებად ტერიტორიულ პრეტენზიას ფლობდნენ სტუმრები. გადარჩა ბათუმის დინამო იმით, რომ თამაშის დებიუტში მე-15 წუთზე დაინიშნა 11 მეტრიანი და უკრაინულმა მეკარემ ტიმოფეევმა იხსნა ბათუმის დინამო შერიდანის დარტყმის შემდეგ და ქონდა ბათუმის დინამოს რამდენიმე კუთხურიც მოაწოდა, 1-2 შეეძლო უფრო გაემწვევებია თამაში და შეტევის დამაგვირგვინებელი ფაზაში უფრო აქტიურად ეთამაშა, მაგრამ ძირითადად ბურთს ფლობდნენ პოლონელი ფეხბურთელები, ისინი უფრო აქტიურობდნენ, უფრო მეტ დროს გახავდათ დინამელთა საჯარო მოედანზე და მეტი შეიძლება ვთქვათ, რამე მნიშვნელოვანი დასამახსოვრებელი მოასპარეზე გუნდებიდან პირველ ნახევარში არაფერი ყოფილა. მაგრამ ჩვენ იმედი უნდა ვიქონიოთ, რომ მწვრთნელები შეიტანდნენ კორექტივებს მოასპარეზე გუნდების თამაში შესვენების დროს და ალბათ უფრო ტემპიან თამაშს, უფრო საინტერესოს, უფრო მიმზიდველს, უფრო დრამატულს ვიხილავთ მეორე ნახევარში. ყოველ შემთხვევაში ჩვენ ამის იმედი გვაქვს. ნახოთ, უფრო მეტი გააქტიურება მართავს ბათუმის დინამოს, იმედი ალბათ ფროლოვი დამოწმევდა თავის შეგიდებს. ალბათ ველოდოთ უნდა სხვათა შორის ამასალოდნელი აცვლილებები. ნახოთ, რას გადაწყვეტს უკრაინელი სპეციალისტი, ვის გამოიყვანს, რომ უფრო გაამწვავოს თამაში, უფრო მეტი დრო დამყოთ შეტევებში და უნდა ვახციოთ ყველაფერი გავაკეთოთ იმისათვის, რომ დადებითი ბალანსი დავაფიქსიროთ ქუთაისში და ესე ვთქვათ, კარგ ხასიათზე, ასე რომ ვთქვათ, მაჟორული განწყობილებით გავიმგზავროთ ერთი კვირის შემდეგ სათამაშოდ პოლონეთში. ნახოთ, რას მოგვიტანს მეორე ტაიმი, ჯერჯერობით სტუმართან ნახევარზე ვართ, ცოტა აქტიურად დაიწყეს დინამოელებმა თამაში და უკვე ზედიზედ მეორე აუცადდნენ. იმედია უფრო გაამწვავებენ ისინი თავიანთ იერიშებს. მე შევეცდები სწრაფად შემადგენლობა შევახსენო მაყურებელს, ცვლილებები არ ყოფილა შესვენების დროს. მასპინძელი ბათუმის დინამო, თავარი მწვრთნელი უკრაინელი კონსტანტინ ფროლოვი, რომელიც ერთი თვე არაც დაინიშნა. ძირითადი შემადგენლობა მეკარე ანატოლი ტიმოფეევი ნომერი 13, რომელიც საუკეთესო იყო პირველ ტაიმში და მან 11 მეტრიანიც აუღო მოწინააღმდეგის თავდამსხმელ შერიდანს.
ეხლა ყურადღება დაცვაში საჭირო. შემდეგ დაცვაში 4 მცველი, მარჯვენა მცველი მირზა ფარტენაძე ნომერი 2, მარცხენა ანზორ სუხიაშვილი ნომერი 11, ცენტრალური დაცვა ბექა მახარაძე ნომერი 4 და გამოცდილი დავით კვირკველია ნომერი 16. ნახევარ დაცვა ორი საყრდენით ეს არის 25 ნომერი თორნიკე თახნიშვილი და მე-20 გუჯა გრიგალაშვილი, ოდნავ წინ 10 ნომრით ვაკო თევდორაძე, 7 ნომრით გიორგი ქავთარაძე და 8 ნომრით გუნდის კაპიტანი თემურ შონია და წინ გამოკვეთილი ერთი თავდამსხმელი, რომელიც ჯერჯერობით არ ჩანს, ასე ვთქვათ, ეს არის იაროსლავ კვასოვი, ნომერი 77. რაც შეეხება მოწინააღმდეგეს, ახლა ჩვენ ხედავთ მათ მორიგ შეტევას. მოიგერია ბურთი ბათუმმა კუთხურზე, თვალწები კუთხურზე. იქ დააშავდა პოლონელი ფეხბურთელიც, სწრაფად შევეცდები მოწინააღმდეგე გუნდის შემადგენლობის დასახელებას. კარში სლოვაკი მეკარე გამოცდილი მარიან კელემენი ნომერი 25, დაცვა ცენტრალურ დაცვაში მათ ყავთ ორი ლეგიონერი, ეს არის 16 ნომერი გუტიერი ტომელინი იტალიელი და ივან რუნიე ხორვატი 16 და 17 ნომრები. მარჯვენა მცველი არის 8 ნომერი ლუკაშ ბურლიგა პოლონელი და 77 მარცხენა მცველი პიოტრ ტომასიკი, ისიც პოლონელია. შემდეგ ნახევარდაცვა 5 ნახევარმცველი თამაშობენ, ეს არის მე-7 ნომერი დმიტრო ხომჩენოვსკი უკრაინელი ლეგიონერი, 4 ნომრით მოთამაშე პოლონელი ნახევარმცველი საყრდენი იაცე გორალსკი, რომელმაც ყვითელი ბარათი მიიღო პირველ ტაიმში, მე-6 ნომრით ტარას რომანჩუკი უკრაინელი კაპიტანი გუნდის, საფეხბურთო იერიშია. შეეცადოს უნდა ეხლა ბათუმმა გუნდი საფეხბურთო მდგომარეობა და ანგარიში გაიხსნა. ეხ აპერირებენ დინამოელები თამაშგარი მდგომარეობაზე, მაგრამ თამაშის სრული წესრიგის დაცვით გაიტანეს. აი შერიდანი როგორი გახარებულია. შერიდანმა გაუტანა ბათუმის დინამოს, ეს ხდება მატჩის 50 წუთია. პირველი გოლი მოახერხა და გაიტანა იაგელონიამ. ესეც იყო მოსალოდნელი, იმიტომ რომ მეორე ტაიმიც უფრო იაგელონიამ დაიწყო აქტიურობით. აი ჩვენ ხედავთ როგორ ვერ გამოიტანა ბათუმის დინამომ ეს ბურთი. პოლონელებმა კარგად ითამაშეს და შერიდანი დიახ გამოასწორა მისი მდგომარეობა. გამოეპარა აშკარად შერიდანი, ის მარტო აღმოჩნდა კართან მეკარესთან პირისპირ. მან ვერ გაიტანა 11 რანი, მაგრამ სამაგიეროდ სრული კომპენსაცია გააკეთა, რომ გამოასწორა თავისი შესწორება და ირლანდიელი კიდევ უფრო დამძიმდა ხალხს ბათუმის დინამოს მდგომარეობა. აი იძულებითი ცვლილება, ტრაუმა მიიღო სერიოზული ერთ-ერთმა პოლონელმა ფეხბურთელმა და მე-12 ნომრით გამოდის ფეხბურთელი. მოგახსენებთ ახლა მალხაზზე თუ ვინ არის ეს ფეხბურთელი? არის ესე იგი მარცხენა მცველი იყო ტომასიკი 77 ნომრით და მის ნაცვლად შემოვიდა კიდევ ერთი ლეგიონერი, ეს არის პორტუგალიელი 12 ნომერი გილერმე სიტია, რომელიც დაიკავებს მარცხენა მცველის პოზიციას. ანუ დაცვაში მათ უკვე 3 ლეგიონერი ეყოლებათ, იტალიელ და ხორვატ მცველს გვერდში დაუდგება პორტუგალიელი მცველი. ნუ ვიცით რომ იაგელონია მეორე ადგილოსანია პოლონეთის ჩემპიონატის და შესაბამისად მას 10 ლეგიონერი ყავს საერთოდ განაცხადში ევროპის ლიგაზე შეყვანილი. დავასრულებ შემადგენლობას მე-10 ნომრით მარცხენა შემტევი ეს არის ფიოდორ ჩერნიხი, რომელიც არის ლიტველი, ასევე ლიტველია მეორე თავდამსხმელი, ანუ წინწაწეული ნახევარმცველი 9 ნომრით მოთამაშე არვიდას ნოვიკოვასი და ცენტრალური წინ გამოკვეთილი ფორვარდი ყანმაღალი 196 სანტიმეტრის Cillian Sheridan, რომელიც 18 ნომერია და რომელმაც გაიტანა გოლი ბათუმის დინამოს კარში. პირველ ტაიმში მართალია 11 მეტრიანი ვერ გაიტანა, მაგრამ ეხლა გოლი გაიტანა და 1-0 იგებს იაგელონია. წავიდა წინ ბათუმის დინამო. როგორც იქნება კუთხური მოვიპოვეთ. საჯებზე ვთქვათ, ორივე სიტყვა ბელგიელი მსაჯებია, მთავარი მსაჯი ერიკ ლომბრეხტი, ასისტენტები კარლ დე როკერი და ჯო დე ვეირტი, მე-4 მსაჯი ნათან ვერბოუმენი, 4 მსაჯი არის ბელგიელი. მოაწვდის ეხლა სტანდარტულ მდგომარეობას თუ გამოიყენება დინამოელები. ვერ მოახერხეს. თუმცა გზდება შეტევა. კიდევ ერთი საწოდება. კარგ პოზიციაშია ქავთარაძე, მაგრამ დარტყმა კარში. სამწუხაროდ არაზუსტი აღმოჩნდა. კარიდან შეეხო კარისბადის ბურთი. ეს იყო გამოცდილი კვირკველია, რომელიც ჩაერთო შეტევაში. ახლა რა დარჩენია ბათუმის დინამოს? ახლა იძულებულია წინ წავიდეს. თამაში მაინც ისინი აგებენ. ახლა საჭიროა უკვე წინ. მხოლოდ უფრო აგრესიული თამაშია საჭირო. უფრო მეტი დრო შეტევაში. აშკარად პასიურია. კვასოვი არ მინდა რამე ზედმეტი თქვა. ჩვენი ცენტრ ფორვარდი 77 ნომრით მოთამაშე კვასოვი
აშკარად პასიურია. ჩვენ ნახეთ როგორ მოიგერია მის თვალწინ პოლონელმა მცველმა ბურთი. ეს უკვე ჩარიმა არასაკურველია. იუხეშა პოლონელმა ფეხბურთელმა კვასოვთან დაჯარიმდნენ. ცოტათი არაგან მეც მოელოდი კვასოვისაგან. ცოტათი გააქტიურდა ბათუმის დინამო, ცოტათი კიდევ უნდა მოუმატოს, იმიტომ რომ განმეორებულია. დიახ, ნუ სამწუხაროა დღეს სამი გუნდი თამაშობს, ქართული გუნდები. ქუთაისის ტორპედო სრულდება თამაში და აგებს სლოვაკეთში 4-1. სახში აგებს ასევე საჩხერის ჩიხურაც 0-1 ის უბრალოდ თბილისში დინამო არენაზე. თბილისში დინამო არენაზე აგებს ავსტრიულ ალტახთან და ასევე აგებს ჯერჯერობით ბათუმის დინამოც, ანუ სამივე ქართული გუნდი წაგებით იწყებს წლევანდელ ევროპულ სეზონს. აი ეს არის ზუსტად იმის მაჩვენებელი თუ როგორი კრიზისი აქვს ეროვნულ ჩემპიონატს და საერთოდ აი ჩვენ შიდა პირველობას. როგორ არ გვინდოდა რომ გამართლდებოდა ჩვენი სპეციალისტების ასე თქვათ პესიმიზმი, რომ ერთერთი ქართული კლუბი ვერ დაძლებდა საწყის ბარიერს. ჯერჯერობით მართლდება. გრიგალაშვილი მოედის ცენტრში, ახლა შეინარჩუნა ბათუმა ბურთი, მაგრამ კიდევ ერთი არაზუსტი გადაცემა, სამწუხაროდ კიდევ ერთი არაზუსტი გადაცემა. სწრაფად გადმოდიან პოლონელები ბათუმელთან ნახევარზე, აგრძელებენ იერიშს. ჩაწოდება შერიდანზე. სად არის დაცვა? და ტიმოფეევი დაეუფლა ამ ბურთს ამჯერად. არ იყო ძალიან სახიფათო დარტყმა და ეს ბურთი აიღო ტიმოფეევი. შერიდანის გადანილი ბურთი ჩვენ მეკარის ვერ დავადანაშაულებთ აშკარად, იმიტომ რომ აუღებელი დაურტყა ძალიან ახლო მანძილიდან. გამეორებაზეც ჩანდა რომ იქ მეორე სართულზე წავაგეთ ორი დუელი, სანამ მოხდებოდა კარში დარტყმა, მანამ ორჯერ თავით ითამაშეს პოლონელებმა და თავით გაიყვანეს შერიდანი ცარიელ პოზიციაში. აშკარად გადავიდნენ დინამოელთა დაცვა. გადავიდნენ მეტოქის ნახევარზე ვართ. მოედნის ცენტრშია ბურთი, ისევ დინამოა ბურთით. კიდევ ერთი ჩაწოდება. გრიგალაშვილი მიიღო ბურთი. მაგრამ რა? სამ ფეხბურთელს შორის მოექცა. არ არის ფორმაში გრიგალაშვილი, არ არის. ვფიქრობ, ისევ ბათუმის დინამოს არის. ვფიქრობ, პროლოვი შესulis გრიგალაშვილს. ცვლილებები უნდა გააკეთოს აუცილებლად. უფრო უნდა გავამწოვოთ, უფრო მეტად. საჯარიმოში. ნუ არაზუსტი დარტყმა იყო. შონიას დარტყმული. დიდი მანძილით 13 მეტოქის კარს. რაღაცას ცდილობს, ამას ქვია ჯერჯერობით ცდელობა. ჩვენ სხვას ვერაფერს ვერ დავარქმევთ. უნდა შეეცადოს გუნდი, რომ გამოასწოროს მდგომარეობა, რა თქმა უნდა. ახლა პროგრამა მინიმუმი წარმატებით შეასრულა იაგელონია. მეტოქის მოედანზე გაიტანა ბურთი. რა არ ჩიჩქარებს ახლა. გაიტანა ბურთი და გოლსაც აი როგორი უხეში შეცდომა და გადავრჩით. აი აშკარად გადავრჩით. კლავი ზუნწა, აი შერიდანი იყო ბრწყინვალედ თავისუფალ პოზიციაში, არ გადააწოდა პასი. ეს ისე ლოგიკოვასია მე-9 ნომერი, რომელმაც როგორც პირველ ტაიმში, ასევე მეორე ტაიმში არ ძალიან მოწადინებულია ეს ფეხბურთელი. მათი 10 ნომერიო გაიტანოს გოლი. ჩერნეხია, რომელიც ერთ-ერთი ლიდერია. შეიძლება თქვა 100%-იანი საგოლე მომლიგაებში შესაძლოა ვერ გამოიყენა. ისე ნულში დაშვებული უხეში შეცდომის თუ არ ვწდები იქ უხეშად პარტენაძე შეცდა და დაკარგა ის. აი კლა მორიგი. ჭიდრო თამაშია უფრო საჭირო. შეთაშორი შეცდომები იმატებს მალხას, იმიტომ რომ სხვა გზა დარჩენია ბათუმის დინამოს თამაშაგებს უნდა გაუმწვავოს და ცოლების ცდილობენ წინ წასვლას, რომ მოეხმარონ თავდასხმას, როგორმე აღადგინონ წონასწორობა და სახიფათოა პოლონელები კონჩეტებს. ლოგიკურად მოსაოდნელია ისიც, რომ შეიძლება მეორე გოლიც გაუშვან, იმიტომ რომ მაგრამ ეს არ არის პრობლემა, თავარია გუნდი წავიდე შეტევაში. არავინ არ თხოვს ახლა ბათუმის დინამოს იმას, რომ სასწაული მოახდინოს და პოლონეთის მეორე პრიზიორი გამოთიშოს ასპარეზობას, მაგრამ ის რომ არ იყოს პასიური და შეტევაში ითამაშოს, შეეცადოს შეტევა მაინც, ამის მოთხოვნის უფლება უნდა მე მგონი გაგვაჩნია.
ისევ ჩვენი მეკარე შემოიტანს ბულს თამაში. არა, დღევანდელი მატჩის დადასტურებს თუ როგორ კრიზისში იმყოფება ბათუმის დინამო, რადიკალური ზომების მიღება მართლაც საჭირო, რომ გამოსწორდეს კვასოვმა იბრძოლა მდგომარეობა დასკვნით 2 წრეში. ისევ პოლონელები ბათუმთან ნახევარზე, ისევ მარცხენა ფლანგი. დიდი ძალებით მარცხენა ფლანგმა მეორე ტაიმში აშკარად მოიკოჭლა და დიდი ძალებით მარცხენა ფლანგიდან გვიტევს ბიალისტოკის. საჯარიმო რასაკვირველია დაჯარიმდნენ. სახიფათო თამაში დააფიქსირა მსაჯმა. რაც შეიძლება საჯობაზე ითქვას, მაგრამ ჩვენ რამე პრეტენზიები არ აქვს ბელგიელი არბიტრის მიმართ, სამართლია თუ ჩვენ ეს ყვითელი ბარათები რაც იყო, სამართლიანად დანიშნა 11 მეტრიანი საჯარიმო, ასე რომ ზედმეტად ნამდვილად ვერ დაუბრალებთ რომ რაღაც საჯის მოქმედება იყო მასპინძელთა გუნდის მიმართ არასამართლიანი, ამას ვერ ვიტყვით. და სამართლიანად გააუქმა თამაშგარიდან გატანილი გოლი, რომელიც გაიტანა პირველ ტაიმში შერიდანმა ბათუმელთა კარში. თამაშგარე იყო ნამდვილად და სწორად შენიშნა მსაჯმა და გააუქმა ის გოლი. ასე რომ მსაჯი ობიექტური არის. თან ვხედავთ რომ აძლევს მსაჯი თამაშის მჭიდრო თამაშის უფლებას და ბევრი პაუზა არ არის. ბევრჯერ არის. მიუსწრებს ამბურთს. კარგია, მაგრამ საჯარიმოში ბრძოლა ბუთისათვის. აი ეხლა დაჯარიმდნენ მეკარეს დიახ. ჩვენი ფეხბურთელი დაჯარიმდნენ. ჩვენი ფეხბურთელი დაჯარიმდნენ მეკარესზე. მეკარე ხელშეუხებელი თამაში. თუმცა არ იყო უხეში თამაში, მან დასწრებაზე იყო ბრძოლა. დასწრებაზე იყო ხო ეს. სათამაშო სიტუაცია იყო. აი ფეხი დაურჩა ნამდვილად და ახლა წამოდგება გამოსტილი მეკარეა გააგრძელებს. აი წამოდგა კიდეც. გააგრძელებს თამაშს. ჯერჯერობით ერთი ცვლილება გააკეთა მხოლოდ პოლონელთა მწვრთნელმა. ისიც იძულებით. ფროლობს არ გაუკეთებია ჯერ ცვლილება, ამიტომ ველოდებით ცვლილებებს. არა და უკვე დროა რომ გააკეთოს მიმართო ცვლილებებს ფროლობმა. ჩვენ თქვათ ისიც რომ სათადარიკოთა სკამზე გვყავს გამოცდილი ოთარ მარცვალაძე, რომელიც სადღაც 2-3 დღეა შემოუერთა გუნდს. მე-60 წუთი მიმდინარეობს. და ასევე გამოცდილი გორელიშვილი, რომელიც სათადარიკოთა სკამზეა და მას შეუძლია გაამწოვოს. ჯარიმა რასაკვირველია ჯარიმა. დაჯარიმდნენ ეხა პოლონელები. კვასოვი წააქციეს. შონია გაათამაშებს ამ ჯარიმას. რასაკვირველია შორი მაძილიდან და კარებიდან. ნახოთ აბა გამაძილია. ჩაწოდებას ეკნება ადგილი, იმიტომ რომ კარში დარტყმას აზრი არ აქვს ასეთი მამძილიდან. აშკარად 30 მეტრზე მეტია და არ ამგონია აქედან კარში დაარტყას. ეს ჯარიმებს გვიჩვენებს ახლა სტატისტიკა. ბათუმის დინამო 10 ჯერ დაჯარიმდა, ხოლო ბიალისტოკი 11 ჯერ. არ არის უხეში თამაში. ცდილობს ბათუმის დინამო ყოველთვის გამოირჩეოდა კორექტული თამაშით და მას არასოდეს არ გამოუჩენია თავი რაღაც განსაკუთრებული უხეშობით. კედელი დააყენეს, შერიდანი დგას კედელში. თუმცა შეიძლება დაარტყას. მიუხედავად იმისა, რომ 30 მეტრი იქნება, არასდროს დაარტყას აზრი არ ქონდა, მას ჩაწოდება ჯობდა. ან ახაც როგორც შემძადე მარცვალაძის გამოყვანის მოედაზე გამოსცეს იმედით ალბათ ჩვენთან ერთად მაყურებელი, მაგრამ ისიც უნდა აღნიშნოთ, რომ მისივე განმარტებით ის არ არის სასურველ ფორმაში და თუ იქნება მისი გამოსვლა მხოლოდ ანგარიშიდან თქმედილი შედეგიდან გამომდინარე, სხვა გზა არ აქვს დინამოს რომ ეგ გაამწვავოს თამაში შეტევაში. თუმცა მე ვფიქრობ რომ მისი გამოცდილების მქონე აი გამოცდილების იმედზე 15 წუთს ითამაშებს ალბათ მიუხედავად იმისა რომ თქვა ფორმაში არ არის 70 წუთის შემდეგ შეიძლება ველოდოთ რომ შემოიყვანოს. ნახოთ 70 არა და კარგი შენაძენია ეს გამოცდილი ფეხბურთელია მისი ბათუმის დინამოში მოწვევა. მოდი ნახოთ ეს სახიფათო მომენტი, მაგრამ კარგად თამაშობს დაცვა და გამოხდა ეს მეტად სახიფათო მდგომარეობა. აქ ჯარიმა კრიტიკებდა აშკარად, მაგრამ საერთოდ ისევ გაჩერდა. მიეცი თამაშგარე კიდევ თამაშგარე მდგომარეობა იყო. გაჩერდა გრიგალაშვილი კი. შეიძლებოდა ჯარიმის მიცემა და
არ გააჩერა საჯმა თამაში, ვერ დაინახა, არ ჩათვალათ წესების დარღვევად. ფეხბურთის მოყვარულს შევახსენებთ, რომ პროფესიული კარიერა დავით ვარცალაძემ დაიწყო 2001 წელს ჯორჯიაში, შემოთამაშობდა კიევის დინამოში, ზაკარპატიაში, მახაჩკალის ალზაში, ნიჟნოგოროდის ვოლგაში, კრასნოდარში, ხაბაროვსკის კაენერგიაში, ვლადიკავკაზის ალანიაში, ისევ თბილისის დინამოში და მეგორის დილასა და ორდაბასიში ბოლოს ეს გუნდი იყო მის სადაც ის თამაშობდა 2010 წელს 21 გოლით რუსეთის პირველი ლიგის ბომბარდირი გახდა. ეროვნულ ნაკრებში ჩატარებული აქვს 22 თამაში და გადანილი აქვს 2 გოლი. აი ასეთი ფეხბურთელი ითამაშებს ბათუმის დინამოში წელთაღრიცხვის მანძილზე და ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ ის მალე შევა სასულიერო სპორტულ ფორმატში, აღადგენს ამ ფორმას და დიდ წვლილს შეიტანს ბათუმის დინამოს კრიზისიდან თავის დაღწევაში. ნამდვილად უნდა დაეხმაროს გუნდს, რომ ადგილი შევინარჩუნოთ უმაღლეს ლიგაში. არაფრად არ შეიძლება, რომ გუნდი გავარდეს და დაემშვიდობოს უმაღლეს ლიგაში. გაზრდელია მის აღიარება, რომ დარჩა ადგილზე უმაღლეს ლიგაში ელიტაში ადგილის შენარჩუნებაზე სასაუბარი. ვინაიდან უკვე ჩვენ ყველა დაწუნებული ვართ, რომ მიმდინარე ჩემპიონატში ბათუმის დინამოს უკვე არ ძალუს საფრთხის ადგილებისათვის ბრძოლა ისე წინ არიან გაჭრილი გუნდები. ისევე თბილისის დინამო, ქუთაისის ტორპედო, სამტრედია. დიდი სხვაობაა, ლიდერებთან დიდი სხვაობა უკვე აშკარად. კუთხური მოაწოდეს მეტოქეებმა, გადაგონელები იყვნენ და არაზუსტი დარტყმა. სახიფათო დარტყმა შეასრულეს, მაგრამ ჩვენ დასაბედნიეროდ ყველაფერი მშვიდობიანად დასრულდა. თავისუფალი დარტყმაა, იმოფეები შემოიტანს ბურთს. არა, ჯერჯერობით ცვლილება არ არის. ჯერჯერობით ცვლილება არ არის, 64 წუთიც დამთავრდა. დაარტყა ტიმოფეევმა, რომელიც მართლა საუკეთესოა ჩვენს გუნდში. და ისევ იაგელონია იწყებს იერიშს. მეტად სახიფათოა. კიდევ ერთხელ გადავრჩით. აქაც საინტერესოა ამ სეტი ბურთი გარს. ძალიან სუსტი იყო დაცვა. ჩვენ ნახეთ აშკარად, რომ რამდენი შეცდომა დაუშვა მარხასთან. შერიდან სულები ცარიელი აძლევს შესანიშნავ გადაცემას. არწყინვალე. და ერთი გადაგზავნით აპირებდა ბურთის მართლაც კარებში გადაგზავნას, მაგრამ კიდევ ერთხელ გადარჩა ბათუმის დინამოს კარი. აი პირველი ცვლილება გაიყვანა თევდორაძე, მაგრამ ჩვენ ხედავთ, რომ შემოდის ტვილდიანი. ტვილდიანი შემოდის. სხვადასხვის მალხას ეს არის ის კოჩა ტვილდიანი, რომელმაც იაგოლიანიასთან მოაგებინა ბათუმის დინამოს გასული წლის ზამთარში თურქულ შეკრებაზე. მაგრამ მას შემდეგ მართალი ხარ ბატონო გოგი მართალი. სამთრის შესვენებაზე ამხანაგური მატჩი. ამხანაგური თამაში იყო საფეხბურთო პარიკრატში იტალიაში. ამით ორგანიზება ამის იმედი ჰქონდა ბათუმელ დინამოელებს, რომ ჩვენ მოგებული გვაქვს იაგოლინიასთან ვისტობ დამუწო, მაგრამ ის შემდეგ სრული აი მარტო მეტამორფოზა განიცადა ამ გუნდმა, სრულად შეიცვალა გუნდი, ახალი მწვრთნელი, ახალი ფეხბურთელები. 10 ლეგიონერი ყავთ. აბარა 10 ლეგიონერი ყავთ. ლაბარაკე გუნდის ფინანსურ კრიზისზე გუნდში. და დაცვის ხაზია იტალიელი, ხორვატი და პორტუგალიელი მცველები. და სლოვაკი მეკარე კიდე 37 წლის გამოცდილ. აი ახლა ის არის ბურთით. ნელ-ნელა გადავიდა ბათუმის დინამო მეტოქის ნახევარზე. მოიპოვეს ბურთი. ეხლა აზრიანი პასი. არ არის თამაშგარე. და სად? სამწუხაროდ ისე მეკარის მოედანში ჩაწოდება. და ბურთი შემოიტანა იაგელონიას მეკარემ. შევახსენოთ ახაც ისევ და ისევ ფეხბურთის მოყვარულთ, რომ სწორედ ეს ის გუნდია პოდოლო იაგელონია, რომლის რიგებში ახალწარსულში ქართველი ნიკა ძალამიძე თამაშობდა და გუნდში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფიგურაც გახდა, ალბათ გახსოვთ თქვენ სხვადასხვა დიდი წვლილი მიუძღვის გუნდის თუ არ მომწდები იმ პერიოდში ძალამიძე ნაკრებშიც იყო გამოძახებული. პოლონეთის უმაღლესი ლიგის მოთამაშე გუნდში. თუ გახსოვთ ბატონ გოგი, ბოლო თამაში რაც ნაკრებმა ახლა ითამაშა მოლდოვაში ფრე, 2-0 რომაგებდა საქართველოს ნაკრები, ის გოლები გაიტანეს პოლონეთში მოთამაშე ფეხბურთელებმა მერებაშვილმა და ყაზაიშვილმა. აი პოლონეთის ჩემპიონატი იმდენად განვითარდა, ასე ვთქვათ, იმდენად მაღლა ავიდა. აუღოთ პოლონეთის ნაკრებიც. პოლონეთის ნაკრები ხო ცალკე თემაა ეს უზარმაზარი პროგრესი, ისინი თითქმის უკვე გასულები არიან მსოფლიო ჩემპიონატზე. უძლიერესი ჯგუფიდან, სადაც დანია, რუმინეთი და ასეთი გუნდებია, თითქმის ყველა თამაში იგებენ. და რა გასაკვირია, საკლუბო ფეხბურთის მაღალ დონეზე იყოს.
კი, ხედავთ ახლა ჩვენ რომ პონეთის მეორე პრიზიორი თამაშობს ძალიან გააზრებულად. თამაშს იგებს, შეტევებსაც აკეთებს. თანაც დაუკვირდება ხას ათლეტური ფეხბურთელებითა დაკომპლექტებული გუნდი. აი როგორი შეცდომა, ნუ ძალიან უხეშ საჯარიმო მოისწოდა მისადგომები ძალიან უხეშ შეცდომებია დაცვაში. აი და სამი ფეხბურთელი დგას ბათუმის დინამოს დაცვაში და სტუმარი ღებულობს ბურთს. შანსია კონჩეტების. რიგალაშვილი. თითელი ბარათი, რა თქმა უნდა. შეაჩერა დიახ. აი ეს არის კაპიტანი რომანჩუკი გააყვითლა მსაჯბამ მისა თითელი ბარათი. ტარას რომანჩუკი 6 ნომერი იაგელონიას უკრაინელი გუნდის კაპიტანი. რა თქმა უნდა ეკუთვნოდა ყვითელი, იმიტომ რომ იყო შეტევა ჩაიშალა. ძალიან ისეთი შედარებით წვავეკონ შეტევა კეთებოდა. თუმცა რომ ტვილდიანის გამოყვანით შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ტვილდიანი უფრო ნახევარდაცვაში ითამაშებს და ალბათ ჩვენ კიდევ უნდა ველოდოთ ცვლილებებს. კიდევ უნდა ველოდოთ ცვლილებებს აუცილებლად ჯერ კიდევ 22 წუთია წინ, ასევე მსაჯი რამდენიმე წუთს კიდევ დაამატებს და ველოდებით რა თქმა უნდა გორელიშვილის გამოჩენას, რომელიც არის ფლანგის შემტევი მოთამაშე ბათუმის დინამოს. და ისეთი უხეში შეცდომები მოძდით, რომ ისე უწყინარ სიტუაციაში დაიკარგა ბურთი. მოვიპოვეთ ისევ, გაუფრთხილდეთ უნდა აუცილებლად ასე. შეხედეთ, ნუ კომენტარის ზედმეტია ძვირფასო მაყურებლებო, თქვენ თვითონ ხედავთ. თქვენც ალბათ ჩვენსავით განიცდით. დინამოსთან ყოველ წარმატებულებას მოედანზე დაჯარებდნენ მოწინააღმდეგეები, პირველი აზრი დაჯარებდნენ. გაითამაშეს ჯარიმა საკუთარ ნახევარზე თარხნიშვილი ბურთით, გადაიტანეს მეტოქის ნახევარზე. გადაცემა წინ. მცველი ძალიან ხიზლად არის და დაფარა მეტოქი და საშუალება მისცა მეკარეს შვიდად დაუფლებოდა ბურთს. ვერ მოახერხა ყვასოვმა ბურთთან მიახლოებაც კი. არ იყო თადი. მე გეთახმები მარხას ინერტულია დღევანდელ შეხვედრაში უკვე ყვასოვი. მორიგი შეტევა მოწინააღმდეგე ფეხბურთელების იაგელონია ყურადღებაა დაცვაში საჭირო თარხნიშვილი ბურთით ისევ გამოაქვს წამოიღო მიიღო ბურთი ყვასოვმა ნახოთ რა სიზამს სამწუხაროდ ძალიან სუსტია ყვასოვი დღევანდელ თამაში თუმცა არ არის გამოუცდელი 25 წლის ფეხბურთელია არა ჩვენ გვახსოვს ეროვნულ ჩემპიონატში მის მიერ ჩატარებული არაერთი კარგი თამაში სხვათა შორის ისევ მოიპოვა ბათუმმა ბურთი რადგან გასაურო ფეხბურთელს და ეს იყო ისევ გრიგალაშვილი ძალიან ერთობა ინდივიდუალური თამაშით გრიგალაშვილი და დროულ გადაცემას ვერ ახერხებს აი შერიდანი რასახიფათოდ ორი პარტნიორი უსთან კარგ პოზიციაში მყოფებოდნენ კარგად დაუფარა გადავრჩით ახარაძე დაუფარა დროულად 70 წუთიც ამთავრდა ისევ 1-0-ია იაგელონია ამარცხებს ბათუმის დინამოს ქუთაისში ერთადერთი ბურთი გაიტანა შერიდანმა ირლანდიელმა ლეგიონერმა რომელიც 18 ნომრით თამაშობს პოლონურ გუნდში უშემატკივარი კომაგობს რა თქმა უნდა უშემატკივარს უყვარს ბათუმის დინამო ის ნებისმიერ დროს მის გვერდში დგას ასე ვთქვათ ხარში უდგას გუნდს მაგრამ უკეთესი თამაშია აუცილებლად საჭირო მოიგერიეს აუჩი ბურთი ბათუმელებმა სოხიაშვილი იყო პოლონელებმა მოაწოდეს აუტი ხედავთ რომ უკეთესი გუნდია იაგელონია ჩვენ გუნდზე უკეთესია კიდევ ერთი შანსი ქავთარაძე მიიღო პასობა ნახოთ აბა თუ შეინარჩუნა ხომაც უნდა გაცდე მაგრამ რა ეს პასი იყო ძალიან ცუდი პასი ისევ ყვასოვი არ ვიცი რას დავაბრალოთ ისედაც მწირი მომენტები იყო შესრულება არ გამოვიდა ისედაც მწირი მომენტები აქვს გუნდს და თითოეულ მომენტს უნდა გაფრთხილება
თუ ასე გაანიავეს ჩვენ ფაქტიურად მოწინააღმდეგე გუნდის მეკარე თამაში არ გვინახავს. აი ეს არის ყველაზე სამწუხარო. ვერ ახერხებს ბათუმის დინამო კარში დარტყმას. იყო მცდელობა, მაგრამ ბურთი აცდა მეტოქის კარს. არაერთხელ. როგორ აქტიურობს შერიდან, როგორ აქტიურობს დაინახეთ სახებათო მდგომარეობა. ძელდება იერიში. დარტაშვილი გამოვიტანა. არ უნდა დაიკარგოს ეს ბურთი. დაჯარიმდა მეტოქე, ავთარაძე აქციეს. სამწუხაროდ ის ანგარიშია, რაც ბოლო პერიოდში დაეჩვია ამ ანგარიშს ბათუმის დინამო. საქართველოს ჩემპიონატშიც ამ ანგარიში თამაშობს უფრო ხშირად. ბოლო თამაში ქუთაისში ტორპედოსთან 0-1 დამთავრდა. ბოლო თამაში ბათუმში საბურთალოსთან 0-1 დამთავრდა. ანუ გატანა ძალიან უჭირს გუნდს. ძალიან უჭირს. ჩემპიონატის ნახევარი მიილია და 18 თამაში გაიტანეს 14 გოლი. ეს არის ძალიან ცუდი შედეგი, ძალიან დაბალი მაჩვენებელი. მე ვფიქრობ, მარტო მარცვალაძეც არ არის ამ შემთხვევაში გამოსავალი, კიდე უნდა დაიმატოს თავდასხმა. რასაგურველი. ძალიან კატასტროფული მდგომარეობაა შეტევაში. დაცვაში იმდენად კატასტროფული არ არის, როგორც შეტევაში. აი ეს ფაქტი, რომ გუნდს გოლი ვერ გააქვს, მეტყველებს იმაზე, რომ ერთი გაშვებული გოლი საკმარისია იმისათვის, რომ თამაში წააგოს გუნდს. აუცილებლად უნდა გააძლიერონ შეტევა. განსაკუთრებით პოლონელები ბალხას სავსებით ატყობთ ეს ანგარიში სიცხელია და ცვლილება მზადდება თუ არ ცვლები იქ ცვლილება იაგოლინიას რიგებში აი ეს მეცხრენობერი ნოვიკოვასი რომელიც გამოირჩეოდა სიძუნწით ტოვებს მოედანს და მის ნაცვლად შემოდის ასევე შემტევი ეს არის პოლონელი ფეხბურთელი სეკულსკი ლიტველი გადის არვიდას ნოვიკოვასი და ლუკას სეკულსკი 44 ნომრით მოთამაშე 26 წლის პოლონელი შემტევი ენაცვლება მას. ისევ გადავიდა ბურთი აუტის ხასიკით. ამჯერად იაგელონია მოაწვის აუტს. რისი თქმა მინდოდა, ანუ ტვინდიანი რომელიც შემოვიდა არ არის შემტევი ფეხბურთელი, ის უფრო დაცვაზე ორიენტირებული და როცა ყავს გორელიშვილი და მარცვალაძე და რჩება 15 წუთი, უნდა გააკეთო ეს ცვლილება. თავისგანაგზავნება აშკარად ჩანდა. ერთი გაიტანა ყუთელი ბარათი არ მიცეს ახლა, არა კიდევ კარგი არ მიცეს. არა. აშკარად ჩანდა რომ იყო თავისგანაგზავნებაში იყო. კვასოვი დენად პასიურია, რომ ხაზიც ვერ შენიშნა, თამაშგარის ხაზი ვერ შენიშნა, როცა ის აშკარად იმყოფებოდა თამაშგარში, აი ხედავთ ჩვენ კამერებზე. აშკარად. თითქმის 1 მეტრია ის ბოლომცველს. ბოლომცველზე წინ არის. ისე პოლონელები ბურთით იაგელონია. ამასობაში მახავს ხოლო 15 წუთი რჩება ბათუმის დინამოს და თავი დააღწიოს მარტს. ერთადერთი რისი გაფიქრება შეიძლება ეს არის რომ თუ შესაძლებელია სასწაული გათანაბრდეს ამ კარეში. ხო, ეს იქნება მაქსიმუმი. მოგებაზე საუბარი. აი დღევანდელი თამაშიდან გამომდინარე. მოგებაზე საუბარი ზედმეტია. 2 გოლის გატანა ძალიან ფანტასტიკის სფეროდან არის. პოლონელები შეტევაში ძალიან ადვილად გადმოდიან. მოახერხეს ბათუმელებმა გამოიტანეს ბურთი. საჭიროა ბურთის მოშორება რა. რა პასიც ვერ გამოაქვთ წესიერად. ვერ გამოდის. და რა? არა, ისე პოლონელები ბურთთან. დაასწრეს ავთარაძეს. თუმცა ტიმოფეევი ამჯერად ბურთით. ანუ კიდევ აი ამ პოზიციაზე ვჩები, რომ გავაძლიეროთ უნდა თავდასხმა და ბოლო 14 წუთია, მარტო კვასოვი ვერაფერს ვერ ახერხებს, ხედავთ და ანგორელიშვილი ან მარცვალაძე 2-1 სასტრაფოდ უნდა შემოვიყვანოს. მე ვიცი რას უსწრის ფროლოვი, ეს მისი პრეროგატივაა. ეს აი ეს მომენტი ძებდება შეტევა? მოარტყა ფეხბურთელს. აუტი ვერააცი მამცველს. ეს ფარტენაძეა. საკვირველია ფარტენაძის შეტევაში თამაშიც. მას უფრო მეტად დაცვა ევალება და თუ კი ამდენი ხარვეზი აქვს, ესეც არ არის მოულოდნელობა. ის არ არის ნამდვილად შემტევი ფეხბურთელი.
შეინარჩუნეს ბურთი, ჩაწოდება. აი ტალაღალ პოლონელებს გამოაქვს იოლად ბურთი საკუთარი საჯარიმოდან. ახლა ინიციატივას ფლობენ დინამოელები, მხოლოდ ინიციატივას. ძალიან ერთფეროვანია ყველაფერი. და რა დაჯარიმდა ქათარაძე. ქათარაძე დაჯარიმდა ბეტოკენ ცოლთან მოთაბძოლის დროს. გამოსტილი იაგელონიას მეკარე. მეგონება მზადდება? ბათუმის დინამოს შემოგვილებაში. არა. მე მგონი ანიშნავს საჯმა მართალი ხარ ბატონო გოგი შეიძლება იყოს ცვლილება. ნახოთ. გამოვიდა გორელიშვილი, გამოვიდა. ქათარაძე შეცვალა. თუ დაგვიანებული არ არის უკვე ცვლილება. ჯერჯერობით ვერ ხედავთ მარცვალაძეს. მარცვალაძე ჯერ ვერ გამოიყვანა, თუმცა ყავს. ერთი ცვლილების უფლება კიდე დარჩა, პროლოგს ნახოთ. უფლება დარჩა, მაგრამ 12 წუთია დამთავრებამდე. 12 წუთია დამთავრებამდე. რამდენ შეტევას მოახერხება? იზამეთ 3-4 შეტევა თუ მოახერხეს 12 წუთში კარგი იქნება. მე არ ვიცი, შეიძლება საფასუხო მატჩშიც ინახავთ მარცვალაძის პროლოგი, მაგრამ უნდა ცადოს მაინც, რომ ცოტა შეთამაშება მოასწროს ახალ გუნდთან მარცვალაძე. ეს ფაქტორიც ხო გასათვალისწინებელია. თვითონ შედეგს აქვს უდიდესი მნიშვნელობა ქვეყნისათვის, იმიტომ რომ აისახება საკუთარი რეიტინგზე და ეს შედეგი რეიტინგია, როცა მესამე გუნდიც აგებს თამაშს, უკვე რეიტინგი არაფერს არ მატებს, ისევ 0 რჩება წლევანდელი რეიტინგი და ისევ ეშვებით ქვევით. ამიტომ აქვს ძალიან დიდი ფასი დღევანდელ თამაშში ქულის მოპოვებას. მოიპოვეთ ბურთი? ნახოთ რა გაგრძელება ექნება. არა, ფარტენაზე. არა, წავიდა ისევ ფლანგზე. თუმცა მოახერხა ზუსტი პასი გაკეთება, ნახოთ გაგრძელება. კარგი პასი. კუთხური უნდა იყოს. არა. ბურთი ვერ დაიმორჩილა, აი ყველაზე ხელსაყრელ პოზიციაში ბურთი დამორჩილება ვერ მოახერხა. თუთ ფორმაშია შონიაც ფორმაშია, ჩვენ გვახსოვს მისი კარგი თამაში. გაუტარა ფეხებს შორის ბურთი. აი ნახე, აცილა, აი ბურთი გაიქცა. ვერ დაიმორჩილა ბურთი. სამწუხაროდ ვიცით რომ შონია გაცილებით მაღალი კლასის ფეხბურთელია, მას მეორე ნაკრებშიც აქვს ნათამაშები საქართველოს ნაკრებს გულისხმობ და ესეთი გაუარესება თამაშის ხარისხის ძალიან სამწუხაროა მისი მხრიდან. ისევ შონია ცდილობს საჭიროა პასის მიცემა. დაჯარიმდნენ და ალბათ გააფრთხილებს, იმიტომ რომ უკნიდან იყო უხეში თამაში. არა, დაიმნო საჭმა პოლონელი ფეხბურთელი. თავდება თამაში, მეოთხე 20 წუთიც მიილია. ისევ 0-1-ია. ისევ ის ტრაფარეტული ანგარიში, რომელიც ბოლო ერთი თვის განმავლობაში ფიქსირდება ბათუმის დინამოს მონაწილეობით. ეროვნულ ჩემპიონატში 0-1, ევროპის ლიგაზე 0-1. სამწუხაროდ ცვლილებებს ვერ ხედავთ. სახიფათო კონჩეტევა კიდევ კარგი ვერ გააჩერა პოლონელმა ფეხბურთელმა ბურთი. მაგრამ ძალიან ბევრი დრო აქვს და სამწუხაროდ ბათუმელები ფიზიკურადაც გვიჭეს ფიზიკურად, იმიტომ რომ შეტევიდან უკან დაბრუნება არის რთული და აი ამ დროისათვის უკვე როცა 14 წუთი დამთავრდა ძნელია ბათუმის დინამოს შესრულებით. თამაშგარი მდგომარეობა, აშკარა თამაშგარი მდგომარეობა ჩანდა უკვე. ისევ ფარტენაძე აქტიურობს, მაგრამ სურვილი ოსტატობის დეფიციტი გვაქვს აშკარად ფარტენაძის მაგალითზე. გოდომებულია, მაგრამ ბევრი ხარვეზი აქვს ნამდვილად. ერთი ცვლილების უფლება არის. მარცვალაძე სათადარიგოზე არის, მაგრამ ჯერჯერობით არ გამოყავს. და აუცილებლობაც არის გამოყენება. კიდევ კარგი ბურთი გაიქცევით ნაკლებად. გამოაქვს ჩვენ ეს ბურთი. შერიდანია ბურთთან შემოღრმები დაარტყა და კიდევ კარგი მცირე მანძილი დაცდა ბურთი დინამოლთა კარს. თუმცა აწევენ დარტყმის საშუალებას და აკონტროლებს სიტუაციას. აიღებდა ამბობს ტიმოფეევი. კიდევ ერთი ცვლილება. ნახოთ ახლა ვინ გამოდის. აი მარცვალაძე. გამოვიდა მარცვალაძე. 99 ნომრით მოთამაშე, მან შეცვალა გრიგალაშვილი.
ყველაზე გამოცდილი ქართველი თავდამსხმელი, რომელიც მოედანზე ყავს ბათუმის დინამოს. აი გამართა ბათუმის დინამოს კლუბის ხელმძღვანელობის განაცხადი, რომ მიცემდეს საშუალებას ეს სხვადასხვა ჩვენი კლუბის დირექტორმა ოთარ ფედიშკიმას განაცხადა დღეს, რომ სავსების შესაძლებელია ითამაშოს მარცვალაძემ დღევანდელ შეხვედრაში. ასაკული მცირე დრო მაინც დაუთმეს მას ამ პირველ საკვალიფიკაციო შეხვედრაში. ნახოთ სახიფათო მდგომარეობა, მაგრამ რადგან სად არის ცენტრალური თავდამსხმელი? აგზელებს ბათუმის დინამო იერიშ თავარია ხარ დაიკარგოს ეს ბურთი? კიდევ კარგი რომ ბურთი არ ჩაჩოთრა პირისპირ აღმოჩნდებოდა ტიმოფეევთან. კარგი ჩაწოდება სამწუხაროდ ვერ მოახერხეს ბათუმელმა თავდამსხმელებმა კარში ბურთის გადაგზავნა. აი ახლა ვხედავთ უკვე იაგელონიას შემადგენლობაში ცვლილებას. მესამე ბოლო ცვლილებას ახორციელებს. ეს არის ყოველთა თავკაცი მამროტი. ეს არის მიტკოვსკი, რომელიც არის შემისლავ მიტკოვსკი, პოლონელი, 13 ნომერი, ისიც შემტევია. მან შეცვალა ჩერნიხი, ლიტველი ფეხბურთელი, ფედორ ჩერნიხი, გამოცდილი. მიტკოვსკი სხვათა შორის ძალიან ახალგაზრდაა, ის არის 19 წლის შემისლავ მიტკოვსკი, ვინც გამოვიდა ახლა მოედანზე და 19 წლის ფეხბურთელს აძლევს შესაძლებლობას თავარი მწვრთნელი. იმიტომ რომ თავარ კლუბს აქვს ფუფუნების საშუალება მალხას. აქვს კარგი ფეხბურთელები სათადარიგო და რატომაც არა. თავის გამოჩენის შესაძლებლობას აძლევს. 94 წუთზე მის შანსი 19 წლის თავდამსხმელს რომ შევიდეს და ითამაშოს გამწვავოს თამაში. ბრძოლა ბურთისათვის ისევ ჩვენს ნახევარზეა ბურთი. არ უნდა დაიკარგოს. აი დაუკვირდი მარხას. მე იმედი მქონდა. რომ გატანილი ბურთის შემდეგ პოლონელები გამაგრებდნენ დაცვას და უკან დაიხევდნენ. მაგრამ პირიქით იგრძნეს რომ როგორი სუსტი არიან დინამოელები, მათ არაფერი არ გამოდის და აგზელებენ იერიშებს და სურთ რომ მე კიდევ უფრო დამაჯერებელი გახადოს სხვა ბანგარში. და გუნდი რომელიც აგებს თამაშს ფსიქოლოგიური განწყობა საიცდილოს როგორ მოხოთ გაამაგროს თავის საჯარო მისამედგომები და ფსიქოლოგიური განწყობაც არის ახლა იცოდა პოლონურმა გუნდმა რომ პირველ ტაიმში ვერ გამოიყენეს 100%-იანი შანსი 11 მეტრიანი ვერ გაიტანეს და მეორე ტაიმში მოახერხეს გაიტანეს გოლი და ესეც განწყობაზე ვაღიაროთ უნდა მოახერხოს ლოგიკური შედეგი ფიქსირდება ბათუმის სხვათა შორის უპირატესობა ჰქონდა პოლონეთის გუნდს და ყველა კომპონენტში დაჩაგრა ბათუმის დინამო. კი, სამწუხაროა ამის აღიარება, რომ რა წარმატებაზეა საჭირო ფიქრობ, ესაც კარში დაწმას ვერ განახორციელებ 90 წუთის განმავლობაში. ნამდვილად ჩვენ ვხედავთ, რომ აი ამ მომენტში, ამ პერიოდში მართლა აშკარა კრიზისი აქვს ბათუმის დინამოს და შემთხვევითი არ არის. არა, ეს უხეშობა ნამდვილად. შემთხვევითი არ არის, რომ ის ადგუნდიან ჩემპიონატში მერვე ადგილზეა და ერთ-ერთი კანდიდატია, რომ დატოვოს უმაღლესი ლიგა. ასეა ნამდვილად. დღევანდელი თამაშიც ამას აჩვენებს. 95 წუთიც დამთავრდა. ცდილობენ რაღაცას, თუმცა აი აქ ისევ თამაშგარე. რაც არის ყველაზე მთავარი, კარში დარტყმა, აი ეს აკლია გუნდს და ამის გარეშე გუნდი თითქმის არაფერი არ არის. ყველაფერი იკარგება. მოედნის ცენტრში ბრძოლაც, ბურთის საჯარიმომდე ამოტანაც, ყველაფერი იკარგება, თუკი კარში დარტყმით არ სრულდება შეტევა. აი რა დარჩა 5 წუთზე ნაკლები. მალხა შეიძლება შევაჯამოთ და რამოდეს სამწუხაროთან და იყოს შემსახერება უნდა ვთქვათ რომ შევეჩიოთ იმას რომ ყოველ შემთხვევისათვის ერთ მერფაქრას შევწდეთ და მოახერხოს დინამოთან კონსტრუქციის ადგენა მაგრამ ამ თამაშიდან გამომდინარე რაც ახლა ხდება მოედანზე ვითარდება მოვლენები ბათუმის დინამოს ძალიან ავიცი აი ახლა თუ უხეშესტობას არ დაუშვებენ სტუმრები არ მგონია რომ ბათუმის დინამოს მონდომება მარტო არ ყოფნის საქმეს ოსტატობა ადგილაშკარად მოიკოჭლებს და შეიძლება ვთქვათ რომ აი პატარა ქალაქ ბიალოსტოკში ვისაც ეკუთვნის ეს გუნდი იაგელონია რომელიც იტევს 23000 მაყურებელს და სპეციალისტების მიერ სხვათა შორის აღიარებულია მალხას ყველაზე არასტუმართმოყვარე არენად ძალიან ყველა სტუმარ გუნდს უჭირს თამაში სწორედ იქ ერთი კვირის შემდეგ ექიulis ბათუმის დინამოს უძნელესი ორთაბრძოლა მოელის და რა ვიცი ძალიან მინდა რომ კლავ ჯარიმა და მორიგი ყვითელი შერიდანი გააფრთხილა
მასაც მოუვიდა შეცდომა. ეს მე მგონი მეოთხე ყვითელი ბარათია რა სტუმრებისთვის. სტუმრებისთვის კი ბატონო. თუმცა როგორც ვახსენეთ პირველ ტაიმში ბატონო გოგი ჩვენ ვცდილობთ რომ განმეორებითი მატჩიც ვაჩვენოთ, რაც არ უნდა ძიმე თამაში იყოს და გაუჭირდეს ბათუმის დინამოს. უშემატკივრის ინტერესი და სურვილი არის რომ შევეცადოთ, უყუროთ, ვაჩვენოთ, ვნახოთ. განსაკუთრებით საინტერესოა მეტოქის სტადიონებზე როგორ თამაშობთ და როგორ შეგვიძლია აი ამ ფსიქოლოგიური ზეწოლის გადატანა. აღიაროთ მართალია გეთანხმებით რომ კრიზისია გუნდში, განსაკუთრებით შეტევის ნაწილში. დაცვაში თლად ისეთი უბედურება არ არის, ნუ ახლა ერთ ბურთს უშვებს გუნდი, ეს არის. აი კლასახებათო მდგომარეობა და აი შეტევა არის ყველაზე სუსტი გოლი. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩემპიონატის ნახევარი დასრულდა და 18 თამაშის შემდეგ გუნდს აქვს 14 გოლი გატაնել. რაც ძალიან დაბალი შედეგია. ერთი კვირა ძალიან ხანმოკლე პერიოდია, რა უნდა გააკეთოს პროლოგმა. რა ფიზიკურ კონდიციებს გაზრდის თუ ფორმაში შეიყვანოს შეცდომა. აი გადავჭი. წელი. შერიდანი იყო შეეძლო მეორე. ვაღიაროთ იღბალის დღეს ბათუმის დინამოს ხარისზე იყო რომ დიდი ანგარიშიც რამდენჯერმე გაგვიმართლა. კლავ სად არის დაცვა? კლავ რამდენჯერმე გაგვიმართლა. აი ხედავთ. უკრაინელი მეკარე ჩვენგუნდის ფიზიკურ სისტემებსაც ვხედავთ აშკარად. უკვე 99 წუთზე როგორ უჭერს ჩვენს გუნდს. ისინი გაცილებით უფრო ერთადერთი ნათელი წერტილი ბათუმის დინამოს გუნდში არის მეკარე. მეკარე ყავს, ნამდვილად ყავს მეკარე და კარგია რომ კარგი მეკარე ყავს. რომელსაც ვედავშილებთ არ მიუძღვის ბრალი იმ გაერთადეთ გაშვებულ ბურთში. მოაწოდეს კუთხური პოლონელებმა. ისევ ბრძოლა ბურთისათვის. მოგვიგეს ბრძოლა სახაეროს. შეაჩერა საჯმა თამაში. ბათუმელი ფეხბურთელია მოედანზე მინდორზე. ექიმს დაუძახა. ფიზიკური კონდიციების ღალატობს ბათუმის დინამოელებს შეატყობ უკვე დაიღარენ უკვე. კი, მახარაძე იყო წამოდგა. არა ეს ფროლოვი იყო, გამიკვირდა ძალიან. კვასოვი უკაცრავად. კვასოვი. ბოლო წუთი მიმდინარეობს. საჯი ალბათ 3 წუთს დაუმატებს. 11 მეტრიანი ვერ გაგვიტანეს, ძელს მოარტყეს ბურთი და ერთი თამაშგარე გააუქმა საჯმა. რეალურად შეიძლებოდა დიდი ანგარიში დამთავრებულიყო ეს თამაში. მე საუბრიჩნია რა ხო. ერთგვარი იღბალმი დინამოს ხარესზე იყო რომ დიდი ანგარიში დაუმარცხეს. კიდევ ერთი ყვითელი ამჯერად ბათუმის დინამოს ფეხბურთელი ღებულობს, მე მგონი უდიანია ეს, რომელიც გააფრთხილა საჯმა. არა, პოლონელი არ გაუფრთხილებიან ნამდვილად, იმიტომ რომ პოლონელები გაითამაშებენ ჯარიმას. ოთხი წუთი დაუმატა საჯმა. 4 წუთი დაუმატა. კი, 6 ცვლილება იყო, ხო? მეორე ტაიმში 3-3 გააკეთა ორივე გუნდმა. ერთი ცვლილება პირველ ტაიმის ბოლო წუთებზე იძულებითი იყო პოლონელების მხრიდან მხოლოდ. გავძლოთ უნდა ეს 4 წუთი, რაც არ უნდა გაუჭირდეს დინამოს, უნდა გაწლოს. თუმცა ვხედავთ, რომ ძალიან უჭერთ უკვე საკუთარ ნახევარზე არიან. აი ეს კონჩეტევა, მაგრამ გაექცა ბურთი. ეს მასალაზეა, რომელიც ჯერ არ არის. უნდა კონდეს ძალა ენერგია რომ სათანადო ფორმაში არ არის. გაასწრო მეტოქის. ვერ მოახერხა მარცვალაძემ. თამაში იწურება პოლონელების იერიშებში. გასვლით შეხვედრაში. ვერ გამოაქვთ ისევ ბურთი, როგორც საჭიროა. აგრძელებენ პოლონელები შეტევას. არ კარგავენ კონტროლს პოლონელები ბურთზე. ჩვენ მხოლოდ ვიგერიებთ. აი ახლა ნახოთ რა საჯის ასტვენის მას 92 წუთია. მოწუდა ხوارი რჩება. 1-0-ს აგებს ბათუმის დინამო, შევახსენოთ მაყურებელს, გოლი გაგვიტანა 18 ნომერმა იაგელონიას, ეს არის ირლანდიელი ლეგიონერი, ცენტრფორვარდი შერიდანი, რომელიც 196 სანტიმეტრის სიმაღლეს არის. შევახსენოთ ფეხბურთის მოყვარულს, რომ დღეს საღამოს 10 საათზე პირველ არხზე, բայց საინტერესო თამაშიელით
კონფედერაციის თასისგან მეორე ნახევარფინალური თამაში, აი სახეებს მდგომარეობა კიდევ კარგი ააცელა ბურთი გარს. აი როგორ გვიტევენ ბოლო წუთებში, აი ზუსტად 2 წუთი რჩება. დიახ, ვამბობდი იმას, რომ პირველ არხი უჩვენეს მეტად საინტერესო თამაში. ეს არის გერმანიისა და მექსიკის თამაში, რომელიც არანაკლებ საინტერესო იქნება, რომ ვიდრე გუშინდელი პირველი ნახევარფინალური თამაში ჩილესა და პორტუგალიის გუნდებს შორის, ასე რომ ნამდვილად გამოვკეთდებათ განწყობილება ქართული ფეხბურთის მოყვარულთ. რადგან ქართული ფეხბურთი არ ამართლებს უკეთესი ხარისხის ფეხბურთს ნახავთ. ფეხბურთის ყურებით და მაღალი ოსტატობით დავთქვით. ეხა ჯარიმაა მეტოქის ნახევარზე. არ უნდა იჩქაროს თარხნიშვილი და თელი გუნდი რა არის დასაკარგი. კიდევ ყვითელი. ყვითელი ბარათი პოლონელ ფეხბურთელს. სამი პოლონელი გააფრთხილა და 4 ბათუმელი. არა, 4 პოლონელი პირიქით. და 3 ბათუმელი. კი, ჩავიდნენ ბატონ გოგი. გააწოდა? მე მოუგებენ სად გადააწოდა ბუთვინი იყო. აუჩი მოიგერია მეტოქემ, ბოლო წუთი დაიწყო. ბოლო წუთი მიმდინარეობს. 94 სწრაფად მოაწოდა. საჯარიმოსთან ბურთი? რა და ბურთი ვერ შეაჩერა. აი ყველაფერი კეთება კარში დარტყმის გარდა. გადავლენ მეტოქის ნახევარზე, შევლენ საჯარიმოში და მე არაფერი. ერთ-ერთი ბოლო იმედი. მე არაფერი. 4. აი ბოლო ერთადერთი სტანდარტი. უკანასკნელი იმედი რომ 30 წამი დამარცხებას. 30 წამი. ბოლო წამები. დროზე უნდა მოაწოდოს, უნდა ისაუბროს. შემოწოდების შემდეგ ბელგიელი მსაჯი დაასრულებს თამაში. ესმის გულშემატკივარის ხმა მომაგობენ. ძალიან უნდათ რომ მოახერხოს ბათუმმა კარში დარტყმა, ნახოთ თუ მოახერხეს. ერთი დარტყმაა საჭირო, შესაძლებელია გათანაბრდეს ამ. იმიტომ რომ თამაში ამოიწურა უკეთ. ერთი დარტყმაა საჭირო. ბოლო წამებია. მე კარეთს წასულიყო წინ არაფერს არ მაგრამ არა. და მსაჯი ამთავრებს თამაში. ვერ მოახერხეს. სამწუხაროდ ვერ მოახერხეს. უძლიერესმა გაიმარჯვა, ვაღიაროთ. საკურველია სპეციალისტთა პროგნოზების სავსებით გამართლა, რომელიც სამწუხაროდ სამართლიანად თვლიდნენ პოლონეთის ჩემპიონობაზე ბრძოლობდა ეს გუნდი მთელი სეზონი. საკურველია პოლონეთის ვიცე ჩემპიონთან ჰქონდა 2 ქული ჩამორჩა ჩემპიონ ვარშავის ლეგიას. ასე რომ ბათუმის დინამო ტრადიციულად 0-1 ითამაშა, ისევ ეს არის ყველაზე საყვარელი ანგარიში ეროვნულ ჩემპიონატში ბათუმის დინამოს, როგორც სახში ასევე სტუმრად. ის ბევრ გოლს არ უშვებს, მაგრამ საერთოდ ვერ იტანს. ვერ გააქვს გოლი. და ნახეთ, ისევ და ისევ ნახეთ ბათუმის დინამოს ის შესრულება, რაც მთელი წლის განმავლობაში, რასაც ვხედავთ, 4 თვის განმავლობაში. აი ვხედავთ, ბურთის ფლობა არის თითქმის თანაბარი, არ არის დიდი განსხვავება, მაგრამ რაც შეეხება კარში დარტყმებს, 3 ზუსტი დარტყმა აქვს იაგელონიას და ბათუმის დინამოს 0.